დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა მოგესალმებით ყველას. 20 დეკემბრის დილას პოზიტიურ დღეს გისურვებთ ვაკო ქვაჩახია, მერაბ ყუფარაძე და ეკა სამხარაძე. უახლოესი 2 საათნახევრის მანძილზე ბევრ სიახლესა და თქვენთვის საჭირო თემებზე მოგიყვებით. კარგია რომ დილას იწყებთ ფორმულაზე. მოდი ანონსების სახით უთხრათ ჩვენს მაყურებელს დღეს რა თემები იქნება ჩვენს გადაცემაში. გაჩვენებთ ენციკლოპედიას, რომელშიც ცხოველები ცოცხლდებიან. სასწაული პირდაპირ თქვენი და თქვენი პატარას თვალწინ ოთახში მოხდება. მანამდე კი გამომცემლობა ზებრას ჯადოსნურ გამოცემაზე ვისაუბრებთ ჩვენს ეთერში. და რაც ყველაზე მთავარი, ამ წიგნს 3 ნაწილისაგან შედგება გამოცემა. და ერთ-ერთი წიგნი არის, სადაც შენ შეგიძლია ბავშვმა შეიძლება თავის ნახატი ჩახატოს, ან არსებული გააფერადოს და ისიც კი გააცოცხლოს. შესაბამისად, მის მიერ შექმნილი რაღაც ცხოველი შეიძლება ისე გადმოვიდეს მის თვალწინ და მოკლედ როგორ ხდება ამ ყველაფერს თვალს მივადევნებთ ერთად 2 საათში. რა მაგარია, როცა თვითონ ტექნოლოგიები და წიგნის სინთეზი არის გაკეთებული. Augmented reality არის და ბავშვები თან ინტერაქციაში შედიან, თან მოწონთ ეს თანამედროვე ტექნოლოგიები. თან სიახლეა ქართულ ბაზარზე ასეთი გამოცემა და ერთ-ერთი პირველი არის გამოცემლობა ზებრო, რომელმაც ასეთი მიმართულების სიახლე შესთავაზა ჩვენს მკითხველებს. საკუთარი ხელით შექმნილი საჩუქრები ყველაზე ძვირფასია. ხელით შექმნილი აქსესუარები ყოველთვის უნიკალურია და მისი ზუსტად გამეორება ფაქტობრივად შეუძლებელია. დილის გადაცემის ჩემი ყველაზე ფავორიტი ნაწილი სტუმრის ბლოგია, იმიტომ რომ სწორედ ასეთ ადამიანების გაცნობის შესაძლებლობას გვაძლევს. მათ ვისაც ასეთი ჯადოსნური უნარი აქვს და დღეს სწორედ ესეთი ადამიანი გვეყოლება სტუმრად, რომელიც ხელნაკეთი ნივთების კომპანიის დამფუძნებელია. პარფუსი ქვია ამ ხელნაკეთი ნივთების კომპანია და გერმანულად პარფუს ფეხში შველს ნიშნავს და რატომ გადაწყვიტა ასეთი მიმართულება, მოდით და ასეთი დასახელება გავიგოთ 1 საათში, როდესაც შემოგვერთდება ჩვენი სტუმარი. მანამდე ის უნდა გავიგოთ რა ხდება სპორტში. სპორტში რა ხდება და პრინციპში FIFA. ჯერ მითხარი უკეთესად უგზნობ თავი. ერთი დღე გავიდა. ბარსელი კლასიკაში ხო, შემოგვე რეალობას. რომ სეზონის ბოლომდე ვაღერდეს არ გავუშვები. სავარაუდოდ. ხო, სპორტში რა ხდება და FIFA-მ უკვე შეაჯამა წლის ბოლო რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელსაც საქართველოს ნაკრები რა თქმა უნდა ამ რეიტინგში და გეტყვით თუ რომ პოზიციას იკავებენ და რომ აღარ შეიცვლება ამ წელს არაფერი, ასევე გეტყვით განახებთ ალბათ 2019 წლის კი არა და ყველა დროის ერთ-ერთ ყველაზე უხეშ ვარდნას, რომელიც არგენტინის ჩემპიონატში მოხდა და ამას რა მოყარაში კი მოყვა მაგაზეც ორის თვით ვისაუბრებთ, ასე რომ საინტერესო დახუზლული კალათბურთზე ვილაპარაკეთ, ფეხბურთზე და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველა მიმართულებით სპორტის სხვადასხვა სახეობას შეეხები. მანამდე ჩვენ გადავინაცვლოთ გიორგი ცხადაძესთან, გავიგოთ ის სად არის დილიდან სტუმრად და რა თემით შემოგვიერთდება 2 საათნახევრის მანძილზე. გიორგი, დილა მშვიდობისა, რა ხარ? ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. დადიპოვე ამდენი ხალხი ამ დილა უთენია. ახალი წელი ხო გვიახლოვდება. ნაძვის ხეებზე ხო ვისაუბრებთ. ხო და ახლა რაზე უნდა ვისაუბროთ და იმაზე უნდა ვისაუბროთ, როგორ უნდა შევიარაღდეთ საახალწლოდ განსაკუთრებით საჭმელებით და ჯანსაღი პროდუქტებით. ჩვენ ნათლუხის ბაზარში ვართ, ისნის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც ხედავთ, აქ უკვე ძალიან ხალხმრავლობაა. გავესაუბრებით მოვაჭრეებს, ასევე ვისაუბრებთ ექსპერტთან ერთად ჯანსაღ და ჯანმრთელ საკვებზე, როგორ უნდა ავარჩიოთ საახალწლოდ პროდუქტები და როგორ უნდა შევხვდეთ ბედნიერ ახალ წელს, ასე რომ დაელოდეთ ჩვენს ჩართვებს. რა ფასები დაგვხვდება ბაზარში, ამაზედაც გვეტყვის ალბათ ერთ-ორ სიტყვას გიორგი. ფასები ძალიან მნიშვნელოვანია, ფასებზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. მადლობა გიორგი, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. პრინციპში ამ წინა საახალწლო ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. ნამდვილად საჭირო ეს არის რა. ჩართვა. კითხვაც გვაქვს გავს, როგორ რა მეთოდებით და სად იძენენ ძირითადად საახალწლო სუფრისთვის პროდუქტს ჩვენი მომხმარებლები და ამასაც უნდა ჩვენი მაყურებლები და ამასაც უნდა ახავთ ცოტა ხანში წავიკითხავთ თქვენს მოწერილებს, თუმცა მანამდე ინტერნეტიდან სხვა თემაზე უნდა მოგვიყვას მაგალითად. იმ ადამიანებისთვის სოციალური ქსელები ახლოს არის, აქტიურად იყენებენ, აუცილებლად ეცოდინებათ ჩვენი იუთუბერი PewDiePie, რომელიც ამბობს, რომ ძალიან დაიღალა, ამიტომ YouTube სტოვებს. ვიდეო პლატფორმის ყველაზე პოპულარული ვარსკვლავი უკვე 102 მილიონი გამომწერი ყავს, თუმცა ერთი წამით ბარემ გავხსნი ამას, რომ შესაძლოა გქონდეს რომ ის არხს გავხედოთ. 102 მილიონი გამომწერი, აი რაღაცა სასწაული ისაა. მის რეკორდს ხსნის 121 მილიონიანი გამომწერის მქონე ინდური სერიალების ლეიბლი T-series, რომელიც ეს ხო იყო მიზეზი, რის გამოც მან უარი თქვა. არა, სხვათა შორის ეს სწორედ ეს არხი იყო, რის გამოც მას ძალიან ბევრი
გამომწერი ეხმარებოდა რომ გადაესწრო ისე, იმიტომ რომ ის რომ გაჩნდა ბაზარზე ძალიან ჩხარი ტემპით, მიაღწია ამ რაოდენობას და გადაასწრო და მე ჩელენჯი იყო ეგრეთ წოდებული, რომ აი რომელი უნდა გავასწრო. შეგვიძლია ალბათ თან ნახოთ ხო ამ ადამიანის გვერდი მაქვს რომ შევძლებთ და ჩაირთვება ერთი წამით. ხო, აი ცოტა ჩემი ლეპტოპის გამჩნდება ალბათ ნელ-ნელა და ხო რომ მიატოვა ეს იმას არ ნიშნავს რომ გვერდი არ გააგრძელებს ხო მუშაობას პრინციპში ფინანსური შემოსავალიც და წყაროც ალბათ დარჩება მისთვის გარკვეულწილად ეს მიმართულება უბრალოდ თვითონ აღარ იქნება აქტიური ანუ რას ნიშნავს ის რომ თავს ანებებს და იცი ალბათ გულისხმობს იმას რომ იუთუბერებს მისი ვიდეოების ატვირთვის სიხშირე არის ყოველდღე უწევს რომ ის ერთად აკეთებს ხოლმე თამაშების შეჯამებას რა და ამის გაკეთებას დრო ჭირდება და აი ალბათ გულისხმობს ამას რომ ტაიმაუტს გააკეთოს შეიძლება ერთგვარი ხრიკია რომ კიდევ ერთხელ მოხდეს ან თუნდაც რომ მოემატოს ძირითადი მიმართულება არის ანუ სხვა თამაშის განხილვა ხო მისი აუდიტორიაც გამოდის რომ უფრო მეტად გეიმერები არიან რამდენად მნიშვნელოვანია შენც ხარ ხო ვლოგერი ხარ და პრინციპში კარგად ერკვევი იმაში რომ თქვა რა ხერხებს უნდა მიმართო ადამიანმა რომ უფრო მეტი გამომწერი გყავდეს. ალბათ ესეც ერთ-ერთი პრინციპია რომ რაღაც კონკრეტული მიმართულება გქონდეს და კონკრეტული აუდიტორიისთვის, კონკრეტული სეგმენტისთვის ქმნიდა პროდუქტი. კი, ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ რომ YouTube-ზეც და მათ შორის ნებისმიერ სხვა მიმართულებით კომუნიკაციაში პირველ რიგში უნდა აირჩიო რაღაცა კონკრეტული მიზნობრივი აუდიტორია, ვისთვისაც რაღაცა ღირებულს შექმნია. ეს შეიძლება იყოს სახალისო, შეიძლება რამე ასწავლო, შეიძლება განსხვავებული იყოს, უნიკალური იყოს. უბრალოდ რაღაცა როგორც კეთდები რომ რაღაცა ყველასთვის და ბევრისთვის იყოს, გაგიჭირდება რომ რაღაც ადამიანების ყურადღება მიიქცია და ყველაზე მთავარი უნდა იყოს თანმიმდევრული სისტემატიურად უნდა აკეთებდე ამას და YouTube-ს აქვს სხვათა შორის 1000 გამომწერს როგორც კი მეუახლოვდები და 3000 საათზე მეტი ნახვა როგორც კი გექნება გირთავს იმ შესაძლებლობას რომ უკვე ამაში ფულიც დააკრო. ხო, და ნელ-ნელა ხო სერიოზული წყარო ხდება. ერთი რომ YouTube-ი გიხდის ფულს და მეორე უკვე ყავს სპონსორები, რომლებიც იმისთვის რომ შენ დიდი აუდიტორია გყავს, თავიანთი პროდუქტის რეკლამისთვის შენ ხარ მათთვის ძალიან კარგი საშუალება. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ის კონკრეტული აუდიტორია რომელიც ის კონკრეტული აუდიტორია შენ რაღაცა სარგებელს აძლევს შენი რაღაც საქმიანობას. ხო ესეც რა თქმა უნდა ერთგვარი სიამოვნება საქმესთან ერთად ალბათ. ხო თან მოგწონდეს გამოგდიოდეს და რა თქმა უნდა თუ არ იცი ის საქმე ალბათ ბიზნეს ინსაიდერს თუ დავუჯერებთ არ გამოვა მისი ამ დროისთვის მან მოახერხა 20 მილიონის შოვნა მისი არხის ეს რა დროზე არის დაახლოებით აი ესე დროის ჭრილი არ მინდა რომ შეცდომაში შევიყვანო ჩვენი მაყურებელი, მაგრამ ეჭვი მაქვს რომ მისი მთლიანი პერიოდის განმავლობაში აი რაც დაიწყო იუთუბერობა დღემდე, მაგრამ რა დროც უნდა იყოს 20 მილიონი კარგია. არ არის პატარა ფული ნამდვილად არის, როცა ამას YouTube-ის არქით აკეთებ და თან თამაშების შეჯამებით აკეთებ. ამიტომ ბავშვებო, ნახოთ ხო, რისთვის იყო ეს ყველაფერი გამიზნული პრინციპში, შეიძლება ხო უბრალოდ PR კამპანია იყო მისი მხრიდან, ან მართლაც შეიძლება დაიღალა ადამიანი. უცბად რომ მოემატოს გამომწერები კიდე 102 იყო ხო? ეგ განცხადება რომ გააკეთა 100 გამომწერი ყავდა თუ 101 და ეხლა უკვე 102 მილიონი გამომწერი. მილიონით მოემატა პრინციპში, ხო? გამარტივა ჯღერს ხო ერთი შეხედვით. მილიონი გამომწერი. სულ რაღაც. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სპორტის სიახლეებით, მე რა დაანონსებული თემები თაბაკის. გავაგრძელოთ. ეხლა განახებთ იმ ვიდეოს, რომელიც დავაანონსე, ალბათ 2019 წლის კი არა, ალბათ ყველა დროის ერთ-ერთი უხეში თამაში, რომელსაც რა შედეგი მოყვა თვითონ უშუალო სტადიონზე. რამე თუ უნდა მოიტეხოს წინასწარ. არა, ვინ არაფერს არ იტეხავს. აი ეს ხდება არგენტინის დაბალ დივიზიონში. თავიდან რომ ნახოთ, მე მგონი არ გამოჩნდა კარგად რა და როგორ. და ჩხუბი მოყვა ამ ყველაფერს. ხო, ნახე მოძრაობას შეხედე. აი ეს როგორ უნდა იკადრო სპორტსმენმა ზოგადად ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია. ხო, მე ნუ ალბათ ეს ცხელგულზე მე ცოტა რთული ემოციები შეკავს. ხო, ეს ადამიანი რომელმაც ეს ვარდნაკ შეასრულა 24 თამაშიანი დისკვალიფიკაციით იყო დასჯილი, როდესაც მსაჯმა მას წითელი ბარათი უჩვენა. და რომ მოტრიალდა მსაჯი უკიდან მიეპარა და მუშტი დაარტყა. ესა ვინ არის ფეხბურთელი? ეს არის არგენტინელი ფეხბურთელი, გეტყვის ახალდაგვას ლუკას ტორეს. მე მგონი სპორტი შეეშალა. ხო,
ხო, ფეხბურთელი ნაკლები. სხვაგან მოხდა. რესლინგიდან უფრო ალბათ ბრძოლა წესების გარეშე და ეს გუნდი ლუკას ტორესის გუნდი სოციალ ატლეტიკო ტელევიზიონი 4-ით ერთსაგებდა რაღაც ერთ-ერთ შეხვედრაში და გამწარებული ხო, მაგრამ 4-ით 1 ნუ არაფერი არ ამართლებს. არაფერი არ ამართლებს, რა თქმა უნდა, ეს გდება შემდგომი ექსპერტებმა გდება სამუშაოის რესლინგი ჭიდა უბრალოდ გდება იყო, ბრა იყო. ეს ვარდნა შეაფასეს როგორც ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე უხეშ ვარდნა. რაც არ დაშავდა ისე რომ გადარჩა, ხო, იმიტომ რომ ამაზე ნაკლებად უხეში ვარდნების შემდეგ ხალხი ისეთ ტრავმებს იღებს რომ თელი სეზონი გამოტოვოს და სახით დაეცა. ძალიან მაგრად გადარჩა, ნუ ალბათ მიიღებენ ზომებს და მას ამ ფეხბურთელს ლუკას ტორეს კიდევ 1-24 მატჩიან დისკვალიფიკაციას მინიმუმ ალბათ მისცემენ, გაითვალისწინებენ წინა დანაშაულებსაც. კარგით, ეხლა 8 წამი ბრძოლა წესების გარეშე გინახავთ, ხო ალბათ? რამდენ ხანში მთავრდება ხოლმე და დაახლოებით თქვენი არის. ეს რთულია. მე საერთოდ მგონია რა ძალიან კარგი ის არის რა. ძალიან სასაცილოა, ძალიან ხალისობ ხოლმე მაგას რო. რაზე ხალისობ ბრძოლა წესების? იცი რომ ბოლზე აი რო არ ეხებიან ერთმანეთს და ვითომ რაღაცებს რო კეთებენ რო ხტებიან და ეგ შოუ დადგა, ეგ სხვა რამე, ეგ სხვა რამე, მაგაზე არა, მე UFC. იმაზე ვერ ხალისობ არა რა თქმა უნდა. აღმოსავლეთ ორთაბრძოლები. სოციალურ Twitter-ში გავრცელდა ვიდეო, სადაც ჩანს რომ შერეული ორთაბრძოლების მებრძოლმა ადი დურაკოვიჩმა ხუბი 8 წამში ისე წააგო რომ დარტყმაც კი არ მიუღია თუმცა ეხმარა ხო არა მაგრამ თუმცა შემდეგ როგორც გაირკვა რა აღმოჩნდა ეხლა რომ საჭთან მივიდა ამ მომენტში და უთხრა რომ ცუდად გახდა გულმა რაღაც კარგია რომ მალევე შეწყვიტა თვითონვე მიხვდა შეწყვიტა გულის ტკივილი იგრძნო და უცბად მე თვითონ ყვება რომ აღმოჩნდა სასტრაფოს მანქანაში არ ახსოვს როგორ და თვალი რო გაახილა უკვე მიდიოდა საავადმყოფოში და კიდე გაითიშა ნუ საბოლოოდ ისე მოხდა რომ ხო ეს ერთი მომენტი მატყდა სოციალურ ქსელში დამცინავი პოსტები რომ აი 8 წამში რომ წააგებ როგორ უნდა თუმცა შემდეგ უკვე ხო რეალურად რას უყურებს ხო და მაგიტო 8 წამში დასრულებული ორთაბრძოლა მაგიტო ქვია რომ თვითონვე გამოთქვა ეს სრული შეწყვეტილიყო დანებდა ეგრევე და მე მგონი აბსოლუტურად სწორად მოიქცა იმიტომ საბოლოო შედეგამდე არ მივიდა ასე რომ სანამ რაღაც პოსტებს გამოაცხობდეთ მანამდე უნდა ვიცოდეთ ის ისტორია თუ რატომა ჩამომწადებდით მე და ეკო ხალისთვის მაგ ნიუს რა ეს როგორ ვიხდი და ორი ლეგენდარული სპორტსმენის ესე შეხმატყილებული ვარჯიშის კადრები უნდა გაჩვენოთ მძიმე წონაში მსოფლიოს ექს-ჩემპიონმა მაიკ ტაისონმა სერენა უილიამს კრივის გაკვეთილები ჩაუტარა. და სერენამ საკმაოდ კარგად შეძლო დავალების შესრულება და ტაისონისგან მიიღო კიდეც კომპლიმენტები, შექებაც მიიღო და სხვა შორის სერენას მთავარ მწვრთნელმა შემდეგ კომენტარი გააკეთა Twitter-ის პოსტზე და დაწერა კომენტარი, რომ ზუსტად ისე ივარჯიშე კრივშიც ეცადე ყოველ შემთხვევაში როგორც ჩოგბურჩიო და რასაც უყურებ გამოგდის ასე რომ ხა როგორი ენერგიულია და იღალა საერთოდ სერენა კრივში საკმაოდ ნორმალური გამოდგა და ტაისონი არ მგონია რომ ჩოგბურჩი რაღაც სერენა კრივში სერენა პრონიჭიანი გამოდგა ვიდრე ტაისონი არ იყო ეხა ეს მარტივი ამ პერიოდის განმავლობაში ნამდვილად და თან დარტყმის ტექნიკაც მე მგონი უბრალოდ კი უთხოვ და დარტყმის ტექნიკაც საკმაოდ ნორმალური იყო და ტაისონი არ მგონია რომ ტაისონმა შეძლოს ჩოგბურთის ისე თამაში როგორც სერენას შეუძლია კრივი ამ წუთისთვისა ეს სპორტს დაველოდებით მომდევნო საათშიც მანამდე კი პატარებისთვის ანიმაციური ფილმი გვაქვს რომელიც შემდეგაც რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ დილის გადაცემას დროებით დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. დეკემბერში ჩვენ ყველა ვცდილობთ ჩვენ საყვარელ ადამიანებს სასურველი საჩუქარი გავუკეთოთ ტრადიციულად საახალწლოდ ისიპარი თავის ერთგულ მომხმარებელს გრანდიოზულ ფასდაკლებებს საჩუქრებსა და რაც მთავარია გათამაშებას საახალწლო გათამაშებას პირდება მომდევნო საათში თაკო ნოძაძე შემოგვერთდება და ისიპარიდან ხატია შემოგიასთან ერთად საჩუქრებსაც გვირჩევს გათამაშებებზეც მოგვიყვება და ბევრ სიახლესაც გაგვაცნობს რასაც პრინციპში ამ სეზონზე სთავაზობს ისიპარი სურნელოვან სიახლეებს ეს შეიძლება იყოს რჩევები ქალბატონებისთვისაც მამაკაცებისთვისაც მამაკაცებისთვის რომელსაც უნდა რომ ქალბატონებს საჩუქარი გაუკეთოს ან პირიქით მადლობა ვერა
ისე უნდა შეარჩიო, ხო? სუნამო აი შენ საყვარელ ქალბატონს რომელიც შენ რომ მოგწონს შესაბამისად შენ საყვარელ ქალბატონს ისეთი სუნამო უნდა შეურჩიო. არა, შენთვის სუნამო ისეთი უნდა შეარჩიო, რომ იქით ვაც ასეც შესაბამისად. გემოვნებები უნდა ემთხვევა. ანუ წყვილებმა თავიანთი მეწყვილების გემოვნება უნდა გაითვალისწინოს. მე როგორც იცი, არ უნდა გაწუხებ, არ ვერ უნდა გცნობდე, ხო? მოდი ამ ყველაფერს ხო გავიგებთ თაკოს განერთად, რომელიც შემოგიერთდება მალე. ჩაგეძია. მოემზადე წინეს. ახალი წლის დადგომამდე სულ რამდენიმე დღე დარჩა და თითქმის ყველა ოჯახში დაიწყება საახალწლო მზადება. ახალი წლის სუფრის გაშლა ცალკე რიტუალია და შეიძლება სერიოზულ გამოცდილებას მოითხოვდეს კიდეც. შეიძლება კი რა აუცილებლად მოითხოვს. სულ მაინტერესებდა როგორ ემზადებიან ადამიანები ამისთვის და ისწორედ ამის გარკვევას ვეცადეთ Facebook-ზე, დავსვით კითხვა ჩვენს გვერდზე. ჩვენი კითხვა ეხებოდა სწორედ ამ თემას, ეხლა ვეცადეთ ძირითადად ხო სატყიდულობენ საახალწლო სუფრისთვის, საახალწლო სამზადისთვის. ეცალათ თუ არა საერთოდ ამისთვის, რომ epasukhat, იმიტომ რომ მე მგონი უკვე დაიწყეს. დაიწყეს, მაგრამ ჯერ მაინც 11 დღეა ახალწლამდე და ასე რომ სატყიდულობ პროდუქტებს საახალწლოდ და ნახოთ რამდენი კომენტარი გვაქვს. აი 4 ხო, ძირითადად მე რასაც გადავავლე თვალი, თანაბრად იქ ჩამოთვლილია სხვა სუპერმარკეტის თუ მაღაზიის სახელი და ჯობია არ ვთქვათ ხო ეს დასახელებები, ან თანაბრად არის ბაზარშიც და მაღაზიებშიც იმის მიხედვით, ხო, რომ სად როგორი უფრო არჩევს ფასის მიხედვით მომხმარებელი სხვადასხვა პროდუქტს, ვთქვათ, ფასიდან გამომდინარე არის გადამწყვეტი ფასი რეალურად ადგილის, სადაც შეარჩევენ ისინი პროდუქტს. და თუ დავუკვირდებით, სანამ გიორგი 2 წამს აგართვეთ ზუსტად სანამ თუ დავუკვირდებით, ხო არის მაინც ის რომ რაღაც პროდუქტების შეძენისას მაინც არის ეს დაზარების მომენტი, წადი, იყიდე, მოვიდა. წინა საახალწლო პროცესში ყველას ერთი სული აქვს, როდის დავაიყიდის, მოიტანს გააკეთე. თავისი ისა მუღამი ესე რომ თქვა და თავისი ხიბლი და მთელი წინა საახალწლო ფუსფუსი ხო ცალკე რიტუალია საერთოდ, ამიტომ საინტერესოა გიორგის ცხადების ჩართვებით მნიშვნელოვანია. გიორგის ცხადაზე არის ზუსტად იმ ადგილზე, სადაც ახალი წლის წინ პრინციპში ყველამ უნდა შეიაროს იმისთვის, რომ ოჯახში პროდუქტები იყოს მომარაგებული ახალი წლის სუფრისთვის თუ სტუმრიანობისთვის შემდეგ ახალი წლის დღეებში. დილამშვიდობისა პრინციპში ბაზარი არის ადგილი ალბათ სადაც 8:30-ზე 8-ზეც ძალიან ადრიანად იწყება ფუსფუსი და ეს ხალხმრავლობა პრინციპში იგრძნობა კიდევაც შენს ჩართვებში გიორგი. ნამდვილად, ეკა ესე იგი ამდენი ხნის განმავლობაში ჩართვებზე დავდივართ და ამდენი ხალხი ერთად რო ასე გამოცოცხლებულია ჩვენი დედაქალაქი და ჩქეებს ესე ვთქვა დილიდან, ნამდვილად მართლაც ბაზარში ვნახეთ ჩვენ სამგორის მიმდებარე ტერიტორიაზე ვართ ნავთლუხის ბაზარში, სადაც ვათვალიერებთ და დაგვათვალიერებინებს ქალბატონი ია არის ჩვენთან ერთად, ია ჯალაღანია, რომელიც ესე ვთქვა გვიმასპინძლებს ბაზარში და დავათვალიერებთ საახალწლო პროდუქტებს, არა მარტო საახალწლო პროდუქტებს, არამედ ყველაფერი შეიძლება ნახოთ ამ ბაზარში. პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე იგი, ხორცი, ხათამი, იგაური, რომელიც ასე ვთქვათ, ყოველთვის ჩვენს სუფრას ამშვენებს ხოლმე საახალწლოდ. რომ დავათვალიეროთ და რომ ვისაუბროთ ფასებზე. მოდი ჩემს ოპერატორს ვთხოვ, რომ შევიდეთ ბაზარში და პირდაპირ ეთერში გავეცნოთ სიტუაციას. ქალბატონოია, ფასებზე მომატებულია საახალწლოდ, ყოველთვის არის ხოლმე, რომ საახალწლოდ იმატებს ხოლმე ფასები. მით უმეტეს, როცა ინფლაცია არის ჩვენს ქვეყანაში. რა ფასებია? დღესდღეობით ჩვენთან ბაზარში, აგრარულ ბაზარში, როგორც მთელი წლის განმავლობაში არის ის ფასებია, ჯერჯერობით ნამდვილად ვერ ვიტყვით ფასების მატებას, რაც არის რეალურად, ჯერჯერობით ის ფასებია და რაღაც შეიძლება 50 თეთრით ლარით მოიმატოთ, მეტით არა. ძირითადად ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტები რა არის ხოლმე ახალ წელს, რას ყიდულობს ხალხი? რა თქმა უნდა, სუფრაზე, ყოველთვის მით უმეტეს ქართველი ხალხისთვის არის ყველაზე საუკეთესო და ყველაზე კარგი არის საცივი, არის ხორცს პროდუქტები, არის ხილი, რომელიც ჩვენს ბაზარში არის საუკეთესო, ხარისხიანი. ყველა პროდუქტი რაც დამახასიათებელი არის ჩვენი ადაწესებისთვის. აი ჩვენ კაცში ვხედავთ ნიგოზი, ჩურჩხელები და ასევე ჩირი არის, რომელიც საახალწლო სუფრაზე აუცილებლად ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტია. ქალბატონოია, საშუალო ფასი დაახლოებით ნიგზის რა არის? საშუალო ფასი ნიგოზის ჩვენთან აგრარულ ბაზარში არის 18 ლარი, 18-19 ლარი. ქართული ნიგოზი არის
არის ხარისხიანი. ქალბატონოია, ძალიან დიდი ბოდიში საინფორმაციო გამოშვება უნდა შევიდეს პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზს წავიკითხავ, მეგობრებო და შემდეგ ჩარტებში გავაგზავნებთ ბაზრიდან საუბარს საახალწლო ფასებზე, საახალწლო პროდუქტებზე, ასე რომ დაელოდეთ. ბათუმში +15 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +15, ზუგდიდი +17, ხოლო ცაგერი +14 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 8 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთი +16, ამბროლაური +14, ახალციხე +13, ხოლო სამტრედია +15 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსს მიუახლოვდება, ხაშური +15, ბორჯომი +12, ხოლო ბაკურიანში 8 გრადუსს გვირდებიან. გუდაურში 8 გრადუსი ასევე ნავარაუდები, ცხინვალი +14, გორი +15, თელავი +16, რუსთავიც 16 გრადუსი და ჩვენი დედაქალაქი თბილისი 15 გრადუსი ტემპერატურა. თითქმის მთელ საქართველოს მასშტაბით ნარჩუნდება მზე ღრუბლებში, ასე რომ ნალექი არ არის ნავარაუდები. მადლობა რომ გვიყურეთ და ელოდეთ ჩვენ შემდეგ გიორგი დროებით დაგემშვიდობებით. ასეთი კარგი სტუმრები რო გვეწია დილა. კარგია, გავხარდეთ ჩვენი ისლა, ჩვენი დაუბრუნდებით მალე. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ჯადოსნური წიგნები, გამომცემლობა ზებრას სიახლე, ენციკლოპედია ცხოველებზე საშუალებას იძლევა სხვადასხვა ცხოველი თქვენს თვალწინ გაცოცხლდეს. უფრო ვრცლად გამოცემაზე მომდევნო საათში ჩვენი სტუმარი მოყვება. ხშირად დროის უქონლობის გამო საყვარელი საქმის გვერდზე გადადება გვიწევს ხოლმე. ეს პრობლემა წიგნის კითხვის მოყვარულებისთვის კი ნაცნობია. რა თქმა უნდა, ყველა წიგნის წაკითხვა შეუძლებელია, ამიტომ როგორც წესი ჯობია ხოლმე ეგრეთ წოდებული short list-ი გქონდეს, აი წინასწარ შერჩეული სია, რომელიც აუცილებლად უნდა წავიკითხოთ უახლოეს მომავალში. დღეს წიგნების რუბრიკის დღე გვაქვს და საინტერესოა რა წიგნებს გვირჩევს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე. მე ვიცი პრინციპში, რასაც გვირჩევს გიორგი, ეს არ არის მხოლოდ წასაკის კი არა, რომ შაბათ-კვირას წაიკითხო, ეს პრინციპში არის მისი რჩეული წიგნები, რომელ წიგნებს გაუწევს რეკომენდაციას ის ყველასთვის და ერთად დაველოდოთ მომდევნო საათში ამ სიუჟეტს. გუშინ მნიშვნელოვანი დღე იყო საქართველოში ვარსკვლავური ომების საგის ფინალური ეპიზოდის პრემიერა შედგა. როგორ შეხვდნენ ფანები სკაივოკერის აღზევებას და რა მოლოდინები არსებობდა ფილმის მიმართ, სიუჟეტს დაველოდოთ ერთად მომდევნო საათში. სურნელოვანი ისიპარი ახალი წლისთვის ემზადება. პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელში შესაძლებელია საუკეთესო საჩუქრების შეძენა, ისე რომ თავადაც დასაჩუქრდეთ. ისიპარის საახალწლო სიურპრიზებზე თაკო ნოზაძე მოგვიყვება პირდაპირ ეთერში. რა თქმა უნდა, ხატია შემოგესთან ერთად. დილა მშვიდობისა თაკო. დილა მშვიდობისა ეკა, მოგესალმებით. მივესალმები დილის გადაცემის ჩვენს მაყურებელს და ვეტყვი რომ ვისაც პარფიუმერული სამყაროს რიტმს უნდა რომ აყვეს, იყოს ყოველთვის ფორმაში, იყოს განსაკუთრებული, მაშინ მინდა გითხრათ რომ ამ ისიპარის ქსელში ყველაფერი ამისათვის. ეს მაღაზია უკვე წლებია, მაღაზიათა ქსელი უკვე წლებია ზრუნავს იმაზე რომ ჩვენ ლამაზად და ჯანმრთელად გამოვიყურებოდეთ და წელს როგორც ყოველთვის გრანდიოზულ ფასდაკლებებს და საჩუქრებს პირდება თავის მომხმარებელს, მაგრამ გეტყვით რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიძლება რომ წელს მოხდეს, ეს არის მაგიური გათამაშება, რომელიც განსხვავდება სხვა წლისაგან, როგორც ვიცი, ხატი არის ჩვენთან ერთად, მას წარდგენა არ ჭირდება, ყველაზე სურნელოვანი ქალბატონი არის ჩვენთან ერთად, რო გითხრა რას ნიშნავს ორმაგი შანსი, რომელსაც ესე ელოდება ალბათ არა მარტო ისიპარის მომხმარებელი, ზოგადად დილა მშვიდობის, მართლაც ორმაგი შანსი მაქვს ახლა რომ მოგესალმოთ პირდაპირ ეთერში, ჩემი ფეხი კეთილი იყოს, იმიტომ რომ პირველად ვარ ფორმულას პირდაპირ ეთერში. ეკა ძალიან მომენატრე, მერაბს, ვაკოს და ცხადაძე, გიოს, ცხადოს, რომელიც ახლა ბაზრობაზე უყურე, ხო ხვდებით, თუ დილიდან გავიღვიძეთ თქვენთან ერთად. მოგესალმებით და ძალიან მიხარია რომ ჩვენ ისევ ერთად ვართ. რა თქმა უნდა, ნუ უკვე ახლოვდება დეკემბრის ბოლო პერიოდი, უკვე მეორე ნახევარია და უფრო და უფრო შევდივართ იმ ფაზაში, როცა საჩუქრებს ვარჩევთ მეორე ნახევრისთვის, ოჯახის წევრებისთვის, საკუთარი თავისთვის, იმიტომ რომ 31 დეკემბერს ყველას გვინდა რომ ძალიან ლამაზები სურნელოვანები ვიყო და თან გავაბედნიეროთ ჩვენს ირგვლივმყოფი ადამიანები. ამისთვისაც ზუსტად კომპანია ისიპარი მოიფიქრა ბევრი საჩუქარი და ბევრი საინტერესო აქცია იმისთვის, რომ მომხმარებელი კიდევ უფრო მოგებული დარჩეს. ნუ ორმაგი შანსი რას ნიშნავს, ანუ მაგიური გათამაშება, ბილეთი, რომელსაც მე ახლა გაჩვენებთ.
ეს არის გათამაშების ბილეთი, რომელიც წლებია უკვე ტრადიცია მომხმარებელს გარკვეულ შენაძენზე გადაეცემა, ანუ მინიმალურ შენაძენზე ერთი ბილეთი და გარკვეულ თანხას მერე ბილეთების რაოდენობა რა თქმა უნდა ემატება, რომლის ერთ ნაწილსაც ანუ ყუას მომხმარებელი ამ ჯადოსნურ ყუთში აკეთებს და მეორე მხარე კი მასთან რჩება. 2020 წლის 25 იანვარს ტრადიციისამებრ შედგება ისიპარის საახალწლო გათამაშება, სადაც კიდევ ერთხელ მინდა მომხმარებლის საყურადღებოდ თქვა და მაყურებლის რომ ნუ გადააგდებთ ბილეთის ნაწილს, შეინახეთ, იმიტომ რომ ჩვენ არც სახელი და გვარი ვიცით, არც პირადობის ნომერი ვიცით, იდენტიფიცირება გამარჯვებულის ხდება მხოლოდ და მხოლოდ ნომრის მიხედვით, რომელსაც მე ამოვიღებ 25 იანვარს და ამიტომ აუცილებელია ეს ნაწილი თქვენთან დარჩეს, ჩემო საყვარელო მაყურებლებო. და 25 იანვარს პირდაპირ ეთერში აქვს მომხმარებელს შანსი რომ მოიგოს, ესე იგი 1000 ლარი ხელფასი ერთი წლის განმავლობაში, ეს ჩვენი პრიზებია და მაქვს უფლება რომ დავასახელოთ თანხები და ამიტომაც ვარ თამამით, ჩემო ეკა. 5000 ლარიანი ვაუჩერი ისიპარისგან, რომელსაც ისიპარის ნებისმიერ მაღაზიაში გამოიყენებს მომხმარებელი, 6000 ლარიანი სამოგზაურო ვაუჩერი და უბრალოდ ფიზიკურად აქ ვერ დაეტოვდა სრულიად ახალი ავტომობილი Toyota CHR. ეს არის ის სუპერპრიზები, რომელსაც 25 იანვარს მოიგებს მომხმარებელი. მაგრამ 25 იანვრამდეც რომ არ ვიცადოთ, გაქვთ შანსი აი ამ ნაცისფერ ველში, რომ მომენტალურად გადაფხიკოთ და გახდეთ გამარჯვებული არაერთი პრიზისა. მე ჩემს უკან ეს არაჩვეულებრივი პროდუქცია, სუნამოების, სხეულის, სახის, ტანის, თმის მოვლის საშუალებები, დეკორატიული კოსმეტიკა, რომლის მფლობელიც შეიძლება გახდეთ იმ წამშივე, როგორც კი გადაფხეკთ გათამაშების ბილეთს. გარდა ამისა, გაქვთ შანსი, რომ გადაფხეკის შედეგად გახდეთ ისიპარის სილამაზის სალონის 500 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი და ახალწელს სალონი განსაკუთრებით ქალბატონობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი უცებ შეიძლება გადაფხიკოთ და გადაფხეკის შედეგად მოხვდეთ ბორჯომის კრონ პლაზაში ორი ღამით მეორე ნახევართან შვილთან ან მეგობართან ერთად. ფანტასტიკია, შეგიძლიათ ახალი წლის მერეც გამოიყენოთ, არ აქვს მნიშვნელობა. ან უბრალოდ გადაფხიკოთ, მოიგოთ და 250 ლარის ვაუჩერის მფლობელი გახდეთ Redison Blue Iveriasგან და Anne Simonis სპაში დარელაქსდეთ. შეიძლება ახალი წლის მერეც, ნუ გოზინაყეს და ბევრი საკვები შემდეგ მიიღოთ ისევ იმ ფორმას დაუბრუნდეთ სხეულის, როგორიც გქონდათ ახალ წლამდე. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ თავდება საჩუქრებია. მე აი მარტო ვიზაპირებ ხოლმე, იმიტომ რომ რამე არ დამავიწყდეს, იმდენი აქცია გვაქვს. გვაქვს ამ კვირიდან უკვე დღეიდან ძალიან საინტერესო აქცია გარკვეულ თანხაზე. იმ საჩუქრებთან ერთად, რომელსაც მომხმარებელს ისედაც გადავცემ მთელი წლის განმავლობაში, ხო, გარკვეული თანხის მიხედვით საჩუქრების რაოდენობა იმატებს. აქვს შანსი რომ მოიგოს, ესე იგი, skin therapy-ის ტანის ლოსიონი, ხოლო გარკვეული თანხის ზემოთ კი მარინე დე ბურბონის ლოსიონი, ტანის მამაკაცისას და ქალისას, რომელსაც თვითონ აირჩევს. თუმცა გარდა ამისა, მომხმარებელი, რომელიც შენაძენს გააკეთებს, ყველას გადაეცემა, ანუ თანხის მიხედვით, კლინიკა ტრიმედისგან 25%-იანი ფასდაკლების ვაუჩერი სამედიცინო გამოკვლევებზე და ეს არის მკერდის ეხოსკოპია, ფარისებრი ჭირკვლის ეხოსკოპია და ძალიან ულტრათანამედროვე აპარატი აქვს და გირჩევთ ყველამ რომ უცებად სიმშვიდისთვის გაესინჯოთ და იყოთ მშვიდად ახალ წელს. მინდა გითხრათ, რომ რებანკისგან ტოპ კარდი ეს გახლავთ ვაუჩერი 50 ლარიანი წინასწარ დამტკიცებული ლიმიტით და ამას შემდეგ გაანახდებთ და თმის გადაენერგვის კლინიკა თალიზი, რომელიც 21 წელია ლიდერია ლიდერთა შორის ბაზარზე, გადაეცემა 100, 300 და 500 ლარიანი სასაჩუქრე ვაუჩერი. ეს გახლავთ ვაუჩერი, რომელიც ვრცელდება არა მარტო თმის გადაენერგვაზე, არამედ წარბის გადაენერგვა, წვერის გადაენერგვა, თმის მეზოთერაპია, თმის პლაზმოლი ლიფტინგი ანუ ნებისმიერი პროცედურა, რომელიც თმასთან არის დაკავშირებული. ასე რომ ძვირფასი მომხმარებლები, რომლებიც ისედაც ფასდაკლებით იძენენ პროდუქციას, სურნელოვანები და ლამაზები ხდებიან, უამრავი საჩუქარი აქვთ, აქვს შანსი რომ აქვე კიდევ პროდუქტი მიიღონ, ასევე ტანის მოვლის საშუალებები, სუპერპრიზი და 25 იანვარს თუ ეს არაფერი არ მოხდა და არ არსებობს არ მოხდეს, თუ 400-მდე პრიზია გათამაშებაში და ნუ 65 პრიზი 4 დღის 3 დღის წინ სტატისტიკით უკვე გათამაშებული იყო, ქონდა კიდე სკუტერი ელექტრო, რომელიც უკვე გათამაშდა და გულოცავ გამარჯვებულს კიდევ ერთხელ. ასე რომ ფანტასტიკური თავბრუდამხვევი ახალი წელია ისიპარიში და რა ვიცი, მოდით არ შეიძლება ვთქვათ პირდაპირ ეთერში, მაგრამ
აწი თქვენზეა და ნამდვილად ესე იგი 2020 წელს თავის მომხმარებელს ისიპარი საჩუქრებით ულოცავს, რომ ისიაც არასდროს არ დამთავრდება ალბათ და შეგვიძლია. სიახლე გვაქვს ახალ მაღაზიათან დაკავშირებით და აქციასთან დაკავშირებით, რომელსაც შემდგომში უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ. 1 საათის დაგემშვიდობებით და მომდევნო ჩართვაში ვისაუბრებთ ახალ მაღაზიაზე, რომელიც გაიხსნება და ალბათ ბევრი სურპრიზი და საჩუქარი იქაც გველოდება, ასე რომ დავბრუნდებით. დამხვევის სურნელებითა და სიახლეებით ისიპარი ხატია და თაკო დაგვებრუნდებიან ძალიან მალე. რასაც ჩვენ არ გამოვტოვებთ, მადლობა და დროებით. პრინციპში გავაგრძელებთ საახალწლო დეკორაციაზე, საახალწლო საჩუქრებზე საუბარს. ჩვენი სტუმარი არის ადამიანი, სტარტაპერი, თამთა ხარძიანი, რომელიც თავად ქმნის ამ ყველაფერს და თავადაც არის ბარფუსის დამფუძნებელი ბრენდის. დილა, მშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა რომ მოგვიტანეთ ბევრი ლამაზი ლინკი ჩვენს ეთერში და მოდით დავიწყოთ ისტორიით. როგორ დაიწყო ამ ყველაფრის მომზადება, ამ სილამაზეების და მე მაქვს აი ყველაფრის მომზადება, აი მახსოვს ცხვრის წელი იყო და დავიწყე აი ამ ნივთით. გამოყენებული არის პრინციპში. მე მგონი ყავის მარცვლები. ყავის მარცვლები. მარტივი აი ესეთი რაღაც თოკი, რომლის საშუალებითაც აი ეს იყო პირველი ნივთით და თორქსები არის მოყავა ხო გამოყენებული, რასაც არის გამოყენებული. აი ეს არის პირველი ამის დავიწყე ნელა გართობა. ლამაზი და გემოვნებიანი ნივთები. რა დრო დაჭირდა იმას თამთა რომ აქედან მისულიყავით უკვე ამ ფორმებამდე? თითქმის მე-5 წელია უკვე რაც მუშაობ და საკმაოდ ბევრი დრო დამჭირდა. პირველ ეტაპზე ცოტა მიჭირდა. უნდა ისწავლო რამე, უნდა თქვათ შენში იპოვო ეს თქვათ ნიჭი იმის რომ ლამაზი ნივთი შექმნა გემოვნებიანად, რა ფორმები ერთმანეთს შეუსაბამო, ფერები ერთმანეთს შეუსაბამო არ არის ფორმები. დიახ, აუცილებლად უნდა იპოვო, ნელ-ნელა გეხვეწება გემოვნებაც მუშაობის პროცესში. ხო, მასალას რაც შეეხება, ხო, პრინციპში ვხედავთ ჩვენ, ბუნებრივი მასალა არის ძალიან ბევრი, ხო? აი რაც აი ამ თქვათ მაშინ რაც არის მოთავსებული, ხო? ყველა ნივთი შეიძლება გამომადგეს, რაც ხელთ მომხვდება. ასე რომ გამოვიყენო. ესეც არის, ხო? შეიძლება არ იფიქრო იმაზე, რომ მე რაღაცას გაკეთება, მინდა მოიმარაგო რაღაც განსაკუთრებით სხვადასხვა ნივთი, პრინციპში შეიძლება ხელს რაც მოგხვდება, სახლში რასაც იყო, იმითაც შექმნა რაღაც კომპოზიცია. კი ბატონო. ბევრი კატეგორია ის სათამაშო აქსესუარს ხედავ, ხო მე იქ არის კალენდარი, ეს წრე, იმის რა ქვია, ალბათ კედლისთვის, კარებისთვის. საჩუქარი იქ იმს ნახე. ამ ნივთზე ძალიან რა ჩამოგვითვალო რა რამდენი სახეობის საუკეთესო. დიახ, პირველად დავიწყე შეიძლება. ამ ნივთზე ესე იგი, ამ ნივთზე ვფიქრობდი დიდი ხანი რა დამეწერა, იმიტომ რომ კარებზე საკითხი რა დახტებათ ადამიანებს რომ ანუ ყველა უფრო ხმარობდა welcomes და მინდოდა რაღაც ქართული ყოფილიყო და ამიტომ დიდხანს ვიფიქრე ამ წარწერაზე და ამ სახში სიტყვა და სიყვარულია. რითი არის ეს გაკეთებული? აი იქ მასალა არის ხე და ვხმარობ ძირითადად პრინტს, დეკუპაჟზე ვმუშაობ, პრინტზე ვმუშაობ. და მე მოდის უბრალოდ მარტივი გაფორმება. შეიძლება იყოს კილა რომ ეს არის რაღაც ხელოვნური ყვავილები. ყვავილებს სხვადასხვა დიზაინით ვარჩევ, რას როგორ მოუხდება. აქ თქვა კალენდარი, ხო? კალენდარი აქ შემდეგ მომხმარებლის დაკვეთით, როგორც რასაც მთხოვენ, იმას როგორ ჩდება მომხმარებელი, პირველი მომხმარებელი, ხო? ალბათ საახლობლო წრიდან იწყება და მე ნელა იგებს მომხმარებელი, როდესაც გავაკეთე Facebook გვერდი, თავიდან ვაკეთებ ქილებს სხვადასხვა დიზაინით და Facebook-ით გამოჩნდა პირველი სოციალური ქსელები, ასე ვთქვათ, ყველაზე ესეთი. ყველაზე აკვირდებით სტარტაპერებში სოციალურ ქსელს აქ ძალიან წაუყვანილი. ძალიან გვეხმარება სოციალური ქსელი. ხელმისაწვდომია და იქ არის მომხმარებლები მარტივი კომუნიკაცია, ხო? ეს არის ნაძვისკი სათამაშო. აი ხუთში რა დას. ესე იგი, აქ გვაქვს სხვადასხვა სახის ნივთები. თიხაზე ვმუშაობ, კიდევ ძირითადად და ხეზე. აი ესეთი თიხაზე შესრულებული ნივთები. არა მარტო ქართული წარწერებით, და თქმა უნდა, ყველანაირად ხმარობთ. ეს არის ხის თოვლის ბაბუები. ეს ხესს ხდება მუშაობთ, რომ ეს ფორმები. ხეს მეხმარებიან ხელოსანი ყავს, რომელიც მეხმარება ხო ხის მასალაზე. როგორც ვთქვი, მხოლოდ მარტო გიწევთ ხო? მარტო მუშაობ, დიახ, ну ხმარობ ჩვეულებრივად ყველანაირ იარაღს, რაც შეიძლება ხელს მოხდებათ, ხო? მაგრამ მაინც ფიქრობთ იმაზე, რომ როგორ შეფუთოთ ეს ყველაფერი, თქვა, სასაჩუქრე ყუთი გაქვთ ამ შემთხვევაში თქვენ ახლა გაქვთ ხელში, ხო? ანუ რაღაცაზე ფიქრი მაინც იწევს. აი ეს გიწევს, ამის გამოცდილება თქვა, რაღაც აკვირდებით სხვებს, არ ვიცი, რაღაც ლიტერატურას ეცნობით, აი როგორ მიდის ეს საქმე, იმიტომ რომ გაჩერდე ალბათ არ წავა საქმე. ძირითადად ინტერნეტის საშუალებით მოგეხსენებათ
ყველაფერი განთავსებულია და მე ავიღებ ჩემი დიზაინით, ჩემი ფანტაზიით და ესე ვფუთავ. საქართველოში უკვე გარდა სოციალური ქსელის არის შესაძლებელი სხვა საშობაო ბაზრობები, უქმეებზე ბაზრობები ეწყობა ღია ცის ქვეშ. რამდენად ხართ? გამოფენებზე გავდივარ ხოლმე ხშირად. ეხლა პატარას გამო ვერ ვახერხებ საახალწლო ბაზრობებზე გასვლას, მაგრამ ისე ხშირად ესეც კარგი საშუალება ალბათ იმისთვის, რომ შენი შექმნილი ნივთები მიიტანო ადრესატარმა. ბოდი შეკა, აი ის საყვარელი კაცი რო დგას იქ. ეს თანამედროვე თოვლის ბაბუა. რო გაგვაცნოთ ვინ არის ეგ საყვარელი კაცი. ეს თანამედროვე თოვლის ბაბუა შევქმენი, რა ვიცი, ეხლა მომივიდა ეს იდეა და მანამდე არ ქონდა ეს მიმართულება და ახლა კი ახალი წევრია ამ ნივთების. და საკმაოდ რამდენი დაგჭირდათ რომ ეს დაგესრულებინა? ამას 2 დღე ვაკეთებდი, იმიტომ რომ ძალიან დეტალებია შესასრულებელი და მაგიტომ ცოტა რთულია. რთულია, აი ესე უცბად მოეწონოს ვიღაცას ახლა და გადაწყვეტოს სახში მოამზადოს, ალბათ არ არის მარტივი, ხო რა გამოცდილება სჭირდება. ნამდვილად ენერგია ჭირდება ძალიან დიდი და ფანტაზია. რა იყო ის გარდამტეხი მომენტი? აი ხო არის რომ აი უნდა დავიწყო ამის გაკეთება. გახსოვთ ეს მომენტი, როგორ დაიწყო, რომ გაგაბედინათ ის, რომ აი ამდენი დრო დაუცმოთ რაც გაკეთებას და თან დაიჯერეთ, რომ ეს შეიძლება ვიღაცას მოეწონოს და იყიდოს. იცით რა იყო, ანუ სამსახურიდან ვიყავი ახალი წამოსული და საქმე არ მქონდა, ასე ვთქვათ და დავიწყე მოულოდნელად მართლა აი ამ ნივთით ახალი წელი მოდიოდა და უბრალოდ სახლისთვის გავაკეთე პირველი ნივთი. შემდეგ მეგობარმა მირჩია, რომ მოდი იყოს ხო, მეგობარი იყო ინსპირაცია, მეგობარი ნამდვილად რომელმაც დამაწყებინა და გადამადგმევინა ეს ნაბიჯი. ბარფუსი ქვია ბრენდს, რის ქვეშაც თქვენ ქმნით ამ ნივთებს. რატომ ეს სახელი გერმანულად ეს ნიშნავს შეხშიშველს? დიახ. ბარფუსი ავირჩიე მართლა იმის გამო, რომ აი არაფრიდან დავიწყე ეს საქმე და მაგ მიზნით გადავწყვიტე ამ სახელის შერჩევა. ხოლო ახალი წელი არ არის ალბათ, ხო? ახალი წელი არის კარგი შანსი იმისთვის, რომ შეიქმნას საახალწლო ნივთები. სხვა წელიწადის სხვა დროს რა ხდება? წელიწადის სხვა დროს უფრო ამ ნივთებს ვაკეთებ, ვამზადებ ასევე ნატურალურ ტყავზე ვმუშაობ, საყურეებს და სხვადასხვა აქსესუარებს. ბევრი მიმართულებით, პრინციპში თქვენი მომხმარებლები არა მარტო თქვა რაღაც დეკორაციის ნივთებს, არამედ აქსესუარებს იღებენ თქვენგან. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენთვის და გაგვიზიარეთ თქვენი სილამაზეები, მოიტანეთ ჩვენს ეთერში. უღრმესი მადლობა თქვენ. წარმატებებს. ახლა შეგვიძლია სხვა თემებზე გადავიდეთ. დღეს ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში ჯგუფური გამოფენა კლასობანა გაიხსნება. ექსპოზიციაზე სხვადასხვა თაობის 16 არტისტის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. კლასობანა ერთიანებს ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმის კოლექციასა და თანამედროვე არტისტების ნამუშევრებს. დამთვალიერებლებს დროისა და განვითარების ტემპის შედარების საუკეთესო შესაძლებლობა მიეცემა. ექსპოზიციის ნახვა 2020 წლის 18 იანვრამდე იქნება შესაძლებელი. მუზეუმი როგორც ღია კულტურული ინსტიტუცია, ესე თქვა და აწარმოებს ერთგვარ დიალოგს თანამედროვე არტისტებთან მიმართებაში და ხდება ამ ყველაფერთ ერთგვარი ილუსტრაცია თუ სისტემატიზაცია ქართული სახვითი ხელოვნების. გავსი გამოფენები გულისხმობ კურატორული ხედვით, როდესაც ორი თაობის წარმომადგენლები, უფროსი თაობის და ახალგაზრდა თაობის არტისტები იფინებიან ერთ სივრცეში, ეს სერიები გაგრძელდება 2020 წელსაც. 22 დეკემბერს მწერალთა სახლში გაიმართება აუქციონი და გამოფენა გაყიდვა ნიკა აგლაძის მხარდასაჭერად, სადაც მონაწილეობას მიიღებენ მწერლები, მხატვრები, გამომცემლები, რამდენიმე მუზეუმის სტარტაპერები, სხვადასხვა საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციები. ნიკა აგლაძეს ინტელექტ კლუბის გამორჩეულ მოაზროვნეს აღმოაჩნდა თავის ტვინის კავერნობა. ნიკას უკვე ჩაუტარდა ერთი ოპერაცია თურქეთში, რომელიც სამწუხაროდ წარუმატებელი აღმოჩნდა. ამჟამად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებულია და საჭიროებს ნეიროქირურგიულ ჩარევას. ოპერაცია უახლოეს მომავალში გერმანიაში უნდა ჩატარდეს. მკურნალობისა და რეაბილიტაციის პროცესში ძალიან დიდი თანხები არის საჭირო. შეგახსენებთ, რომ აუქციონსა და გამოფენა გაყიდვაში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. აღმაშენებლის 62 ნომრის მიმდებარედ დაიკარგა 3 წლის თუთიყუში სახელად დინი.
ის სახელზე რეაგირებს და თუ ვინმე სახლში შემოგიფრინდათ, გთხოვთ დაუკავშირდეთ მითითებულ ნომერზე ოჯახის წევრებს. ისინი ძალიან ნერვიულობენ და განიცდიან ამ ფაქტს და დარწმუნებულია, რომ ვისაც ოდესმე ყოლიაც შინაური ცხოველი, ალბათ ხვდებით როგორ ნერვიულობენ მისი პატრონები და როგორ გაუხარდებათ დავეხმარებით. თან თუთიყუჩებს ახასიათებთ ეს, რომ გარეთ მით უმეტეს ახლა სიცივე, ალბათ საკვების პოპობაზეც პრობლემა აქვს და შეიძლება შეფრინდეს უბრალოდ ვიღაცის სახლში და შესაბამისად ალბათ არავინ დაიზარებს, რომ დაუკავშირდნენ მის პატრონებს. გუშინ თბილისის თავზე უჩვეულოდ წითელი შეფერილობის ცა იყო სოციალურ ქსელში ფოტოებს აქტიურად დებდნენ მომხმარებლები და აზიარებდნენ. ჩვენ გაჩვენებთ ამ ფოტოების ავტორებსაც გეტყვით და რამდენიმე მათგანის ფოტოებს გაჩვენებთ, რომელთაც არ დაიზარეს და სოციალურ ქსელში სხვებსაც გაუზიარეს. დავით ამაზე ფოტოები ხატია კასრაშვილი, ირმა იანტბელიძე და დავით წურწუმი არიან ეს ადამიანები. დავით წურწუმის ვიდეოს ხედავთ ახლა ჩვენ კადრში. ეს არის ოპტიკური მოვლენა დეკემბრის თვისთვის უჩვეულოდ თბილი და მზიანი დღეების შემდეგ. ასე ეხმიანება გარემოს ეროვნული სააგენტოს მოკლევადიანი პროგნოზების მთავარი სინოპტიკოსი ნონა ელისაშვილი ცაზე უჩვეულო მოვლენას. რომელიც მართლა ძალიან ლამაზი იყო გუშინ პრინციპში ბევრი ადამიანისთვის ალბათ მთელი საღამოს განწყობა შეცვალა. Instagram-ის სტორები და Facebook-ის news feed-ი აი მარტო ეს ფოტოები იყო. ხო, მართლა საოცარი იყო. time-lapse-ის ნახე, სადაც აი არარეალური ფერები ქონა აი ფოტოებზე, აი არ არის ფილტრი. და დიდხანს რაღაც რამდენიმე წუთის მანძილზე ესე გრძელდებოდა და პრინციპში ყველა გადაღება არა, მაგრამ ნახვა. სხვა მაგრამ ცხვის ფოტოების მოძება მოვასწარეთ, გვეჩვენებინა. ინოვაციური აზროვნების, თამამი იდეებისა და სტერეოტიპების ნგრევის საქმიან ქალებს ტრადიციული ჯილდოს შამპანურის სახლის ვიკილიკოს ყოველწლიური მსოფლიოს 27 ქვეყანაში გადასცემს. საქართველოში კი კონკურსი წელს მესამედ ჩატარდა. ვიკილიკოს სახელობის საქმიანი ქალის 2019 წლის დაჯილდოების ცერემონიალი გუშინ წერელთა სახლში გაიმართა. ღონისძიების შესახებ ეკას ესიკაშვილი უფრო მეც მოგყვება. შეგვიძლია სადაც ქალის როლი უფრო აქტიური გახდა, რა თქმა უნდა, წარმატებული ქალების რიცხვმაც საგრძნობლად იმატა. სწორედ საქმიანი ქალებისთვის შეიქმნა ფრანგული შამპანური ვიკილიკოს ჯილდოც, რომელიც ბიზნეს სფეროში მოღვაწე ქალბატონებს გადაეცემათ. საქმიანი ქალის 2019 წლის დაჯილდოების ცერემონიალი გუშინ წერელთა სახლში გაიმართა. წარმატებული საქმიანობისთვის ვიკილიკოს ქართველი მფლობელი ქეთი კვარცხავა გახდა. გამარჯვებულ საპატიო ჯილდო ვიკილიკოს სახლის მენეჯერმა დოროთეა შვედურმა გადასცა. გამარჯვებულ ქეთი კვარცხავას გადაეცა საპატიო თასი ინდივიდუალური გრავირებით. ასევე მისი სახელი დაერქმევა ბაზის ერთძირ საფრანგეთში, ვიკილიკოს ვენახში. ქეთი კვარცხავა არის გამოცდილი ადვოკატი და საქართველოში ერთ-ერთი უდიდესი და მაღალი რეპუტაციის მქონე იურიდიული კომპანიის დილის პარტნიორი. გული მაინც და მაინც არ ყოფილა ჩემთვის, რომ მიმეღწია იმისთვის, რაც მივაღწია. უბრალოდ ალბათ ყველაფერს ჭირდება მონდომება, დაგეგმვა და ალბათ ძალისხმევა იმისათვის, რომ ყველაფერი გააკეთო იმისთვის, რომ მიაღწიო მიზანს. ანუ მიზან დასახულობა ჩემი აზრით ქალის შემთხვევაშიც და მამაკაცის შემთხვევაშიც განაპირობებს წარმატებას ზოგადად. ვიკილიკო ლუქს კლასის შამპანურის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ხარისხიანი ბრენდია. 1805 წელს სულ რაღაც 27 წლის ასაკში მეუღლის უერცარი გარდაცვალების შემდეგ მადამ კლიკო შამპანურის სახლს ჩაუდგა სათავეში. სწორედ მის სახლს უკავშირდება რამდენიმე მნიშვნელოვანი ინოვაცია ღვინის სამყაროში. როგორიცაა ისეთი მოწყობილობის გამოგონება, რომელიც ხელს უწყობს შამპანურის ნალექისაგან დაწმენდას, ასევე პირველი ვინტაჟი და პირველი როზე, რომელიც წითელი და თეთრი ღვინის შერევით მიიღება. სწორედ მადამ კლიკოს დასაფასებლად დაწესდა საქმიანი ქალის ჯილდოც, რომელიც მიზანდასახულ წარმატებულ ქალებს გადაეცემათ. ჩვენ ვაჯილდოვებთ ქალებს, რომლებიც არიან მამაცების ჯერად, თავისი სურვილებისა და ბიზნესში არიან ჩართულები. ეს ასევე ეძღვნება მადამ კლიკოს, რომელმაც ოჯახის ბიზნესი 27 წლის ასაკში გადაიბარა და გამოწვევებს შესანიშნავად გაუმკლავდა. ჩვენი მთავარი მესიჯია, რომ ქალების ახალი თაობა შთავაგონოთ ახალი იდეებით, რომ როცა მათ რამე უნდათ შეუძლებელი არაფერია.
უკვე მესამედ ტარდება საქართველოში ეს კონკურსი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თავისი შინაარსი და ფორმატით, რადგან ემსახურება ქართველი წარმატებული ქალების წარმოჩენას, ბიზნესში წარმატებული ქალების წარმოჩენას. მე როგორც ბიზნეს ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მისი ბორდის წევრი, ნამდვილად კარგად ვარ ინფორმირებული მის შესახებ, რომ ძალიან ბევრი ძლიერი წარმატებული და რეალიზებული ქალია საქართველოში. თუმცა მათი წარმოჩენა ძალიან იშვიათად ხდება. საქმიანი ქალებისთვის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მოსაპოვებლად ეროვნულმა ჟიურიმ წელს 4 ნომინანტი შეარჩია. ზოგადად ასეთი ნომინაციები, განსაკუთრებით თუ ეს არის საერთაშორისო ნომინაცია და ცდილობს, ესე ვთქვათ, კონკრეტული ჯგუფი წაგახალისოს შენ ბიზნეს საქმიანობაში, რაღაცნაირად დააფასოს ის შრომა, რომელიც შენ წლების განმავლობაში გაწია, რა თქმა უნდა, არის ჩვენთვის ნომინანტებისთვის და ყველა პოტენციურად ნომინირებული ადამიანისთვის კიდევ უფრო დამატებითი мотиваციის მომცემი, რადგან ჩვენი საქმიანობით ვიბრძვით, რომ დავამტკიცოთ, რომ ქალებს თანაბარი შესაძლებლობები უნდა ჰქონდეს. კონკურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ქალებისთვის, რომლებიც მიაღწიეს რაღაცა შედეგებს ცხოვრებაში, ბიზნესში. და ეს ამას ნიშნავს, რომ ის რთული გზა, რომელიც იყო გავლილი, ეს შრომა, რომელიც იყო ჩადებული ბიზნესში, არ იყო უშედეგო. მადამ კლიკოს საქმიანი ქალების კონკურსი, რომელიც ინოვაციური აზროვნების, თამამი იდეებისა და სტერეოტიპების გრევისთვის ტრადიციულ ჯილდოს აწესებს, ყოველწლიურად მსოფლიოს 27 ქვეყანაში იმართება. წელს კონკურსი საქართველოში მესამედ ჩატარდა. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გიორგი ცხადოძესთან ერთად. შეგახსენებთ, რომ დილიდან ბაზარს სტუმრობს, საკმაოდ ბევრ ხალხთან ერთად არის და პრინციპში გაისეირნებს ბაზარში, ფასებსაც გვეტყვის, პროდუქტის ხარისხსაც ისაუბრებს და რა უნდა გავითვალისწინოთ ახალი წლის წინ, სანამ პრინციპში მივაშურებთ ბაზრებს, ამასაც არჩევებსაც მივიღებთ მისგან. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა გიორგი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ეკა, მოგესალმებით. ესე იგი მე ფასებზე გესაუბრებოდით, თუმცა რეგულაციები არ გვაძლევს ამის უფლებას, რომ ვისაუბროთ ფასებზე, თუმცა ისე გავისეირნებთ ფასებზე და დავათვალიერებთ, რა შეიძლება შევიძინოთ, როგორ უნდა ავარჩიოთ ჯანსაღი პროდუქტები და საახალწლო სუფრაზე რითი უნდა შევხვდეთ ახალ წელს. როგორც ხედავთ ბაზარში, ესე იგი ხალხმრავლობაა და ხალხი უკვე დადის. აი ფებრუარი ჩვენთან გაბატონო, გამარჯობა. დადის ხოლმე ხალხი ახალ წელს? ბევრი. ეხლა უფრო იმატა ხალხის რაოდენობა თუ აქამდე უფრო მეტი დადიოდა? ეხლა მოიმატა ბიჭო ეხლა. აი თქვენ ძალიან გემრიელი ისეთი კარგად გამოიყურება თქვენი ჩურჩხელები და წარმატებებს გისურვებთ და ბედნიერ ახალ წელს შევხვდით. ბატონი მიხეილ სოხაძე არის ჩვენთან ერთად, ვეტერინარის ექსპერტი. ბატონო მიხეილ, დილამშვიდობისა და მადლობა რომ ესე იგი ჩვენთან ერთად ხართ. პირველი კითხვა რაც გვინდა რომ დაგისვათ. ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე ესე თქვა რთულად ასარჩევია ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ხორცი და ყველი. რა უნდა რას ვურჩევთ ჩვენს მაყურებელს, როგორ უნდა აარჩიოს ხორცი და ყველი, რა უნდა გაითვალისწინოს, სანამ იყიდიან ამ პროდუქტებს? ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ერთი ხვავი და ბარაკა არ მოკლებოდეს არც ერთ ოჯახს, ხოლო მეორე მხრივ კი, რა თქმა უნდა, იმ სურსაც და სამნაგვებს, რომელსაც საახალწლოდ და შემდეგ მთელი წლის განმავლობაში ვიყიდით, მაქსიმალური ყურადღება უნდა მივაქციოთ. რა თქმა უნდა, ის პროდუქტი, რომელსაც ახლა აქ ხედავთ, ეს ნაკლებად საშიშია, განსაკუთრებული ყურადღება, რა თქმა უნდა მივაქციოთ იმას, რასაც ხოველური წარმოშობის პროდუქტებს ვეძახით. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, აი რამოდენიმე წამი უნდა მოვიფიქროთ, იმაზე თუ საიდან მოდის ეს ხორცი და როგორ მოხვდა დაუშვათ იმ ადგილზე, სადაც ჩვენ ვაპირებთ რომ შევიძინოთ. აქ არის მთელი ასე ვთქვათ რიგი დასაფიქრებელი საკითხების, ანუ სად გაიზარდა, როგორ უვლიდნენ, არის თუ არა ნამკურნალები და ასე შემდეგ და შემდეგ რაც თავარია და რაც ხშირად ყველაზე დიდი პრობლემის გამოწვევა ხოლმე, ეს არის შენახვის პირობები, რაც არის ძალიან საყურადღებო და მნიშვნელოვანი, რასაც აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება მყიდველმა. პირველი რა უნდა გავითვალისწინოთ, სანამ ხორცს შევიძენთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ბატონო მიხეილ? ნუ რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა იმ რასაც თვალს ხვდება, არაფერი აქ ახალს მე არ ვიტყობთ, რასაც თვალი ხვდება, ეხლა პირველ რიგში ეს არის თავი ის ჰიგიენური პირობები, თუ როგორ ინახება, სად და რა ადგილზეა. რა თქმა უნდა, ვიზუალურ მხარესაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ამას დამიჯერეთ ბევრი ვერ შეიძლება ვერ მიხვდეს, იმიტომ რომ ხორცის
თვითონ სხვადასხვა ნაწილსა სხვადასხვანაირი ფერი აქვს, ასე რომ და თითის შეხებითაც რა თქმა უნდა არ უნდა შევეხოთ იმ ხორცს, რომლის ყიდვასაც არ ვაპირებთ, ეს ბოლოს და ბოლოს არ არის ჰიგიენა და არ არის სწორი და მე ვთხოვ ოპერატორს ყურადღება მიაქციოს აი იმ ეტიკეტებს, რომელიც აუცილებლად უნდა მოყვებოდეს ხორცს. აქ უკვე დაცული არის ყველანაირი, ესე იგი, ნორმა და წესი. ბატონო მიხეილი, ინტერნეტში ძალიან ბევრ ვიდეოს ვაწყდებით, სადაც ესე იგი ხორცის შეფასების და არჩევის სხვადასხვა მეთოდები არის. ეს მეთოდები რამდენად არის საერთოდ შესაბამისი და რეალური? ეს მეთოდები მაგალითად ძალიან ხშირად არის ეს შემთხვევა, როცა საქონლის ხორცის შეძენა გვინდა და იყო ხოლმე საუბრები, რომ იყიდებოდა ცხენის ხორცი ძალიან ბევრი რაოდენობით და მოკლედ ესეთი რთული ცუდი შემთხვევები იყო ხოლმე. როგორ უნდა ავარჩიოთ? იცით რა, თვითონ მომხმარებელს გაუჭირდება მსგავსი პროდუქტის ერთმანეთისგან განსხვავება. ამ შემთხვევაში უკვე აუცილებელია, რომ სახელმწიფომ ზუსტად ის ფუნქცია შეასრულოს და როლი რაც აკისრია და სწორედ აი ამის ასე ვთქვათ შედეგი იყო, რომ მსგავსი დარღვევები იქნა აღმოჩენილი. ამიტომ ისევ და ისევ რა თქმა უნდა ყურადღება რომ მივაქციოთ ისევ იმ ეტიკეტს, რომელიც მოყვება და წარმოუდგენელი არ არსებობს. თქვენ შეიძინოთ ისეთ ადგილზე, სადაც ასე ვთქვათ ყველა წესი და რიგი დაცულია და ის იქ შესაბამისობის დოკუმენტი. ბატონო მიხეილ, რას ვიტყვით გაყინულ ხორცზე? გაყინულ ხორცის შემთხვევაში უფრო მარტივად არის საქმე, მთავარია რომ ეს ასე ვთქვათ მაცივარი იყოს ჩართული. ნახა ბევრგან გაგვიგია რომ ხშირად გარკვეული თანხის ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით ხდება ხოლმე რომ ღამის საათებში რთავენ მაცივარს, თუმცა კარგი იქნება თუ აი ამ ნიანსსაც მივაქციოთ ყურადღებას. არასოდეს არ ვიყიდოთ ის პროდუქტი თუ შეგვეპარა ეჭვი რომ ის იყო გამყვალი და შემდეგ ისევ თავიდან გაყინული. საერთოდ ბაქტერიებისთვის ყველაზე უფრო ოპტიმალური ტემპერატურა უკვე სადღაც 5 გრადუსის ზევით ისინი უკვე მრავლდებიან, სადღაც 20-25-ზე უკვე თავიანთ საუკეთესო პირობებს აღწევენ, ასე რომ უნდა ვიცოდეთ რომ თვითონ სახლის ოჯახის პირობებში შევინახოთ სადღაც 4-5 გრადუსის დაახლოებით აი ამ შუალედში. მე მაინტერესებს განსხვავება არის თუ არა ფრინველის ხორცზე, მაგალითად ძალიან აქტუალურია ხოლმე ინდაურის შეძენა და საცივს ვაკეთებ ხოლმე ახალ წელს და მე ძალიან მიყვარს. რა უნდა გავითვალისწინოთ ეს ხორცზე ვისაუბრეთ? იგივე ხორცია, თუმცა მაინც განსხვავება თუ არის ანუ ინდაურებსა და ხათმების შემთხვევაში და წილების შემთხვევაში. უბრალოდ ერთი რაღაცა საერთოდ ფრინველის ხორცი ყველაზე უფრო უსაფრთხოდ მიიჩნეოდა, ну პრინციპში ესეც არის, რა თქმა უნდა თუ არ ჩავდეთ ფრინველის გრიპი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ საერთოდ ფრინველის თვითონ ორგანიზმის ტემპერატურა უფრო მაღალია ვიდრე დაუშვათ პირუტყვის, შესაბამისად იქ გარკვეული ვირუსების და ბაქტერიებისაც გამრავლების ასე ვთქვათ განავლება არის შეზღუდული. შესაბამისად, ну ფრინველის ხორცი ასე ვთქვათ უფრო რეკომენდირებულია ხოლმე ბავშვებს. და შეეხება შენახვის პირობებს, პრინციპში აქ იგივე არის, აბსოლუტურად აქ არავითარი ასე ვთქვათ დიდი სხვაობა არ არის, თუმცა ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ნებისმიერი სხვადასხვა სახეობის ხორცი ერთმანეთისგან უნდა იყოს აუცილებლად განსხვავებული. ბატონო მიხეილ, ერთი კითხვასაც დაგისმევ და მე ამინდის პროგნოზს წავიკითხავ. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ძალიან მაწუხებს ეს პრობლემა, ვიგებთ ხოლმე ესეთ რამეს, რომ ფრინველებს სწრაფად რომ გაიზარდონ და სწრაფად რომ მიაღწიონ რაღაც წონ უფრო დიდი რო იყოს წონაში, აჭმევენ ხოლმე რაღაც საკვებს სპეციალურს და არის რაღაც შემთხვევები, როცა ერთ თვეშიც კი იზრდება ფრინველი. არის თუ არა ესეთი შემთხვევები და როგორ უნდა მიხვდეს ჩვენი მაყურებელი, სწრაფად არის გაზრდილი ეს ფრინველი თუ ჩვეულებრივ პირობებშია? რა თქმა უნდა, ვიზუალურად მაგის გაგება შეუძლებელია, თუმცა არსებობს კი გარკვეული საკვებ დანამატები ეს ფერმენტების სახით, რომლებიც ფრინველ პროცესს ზრდისას აჩქარებენ, ეს რა თქმა უნდა ხელოვნური გამოწვეული პროცესია, რომელიც თავისი უარყოფით და თავდადებული პროცესები აქვს, თუმცა რა თქმა უნდა აქ უკვე სახელმწიფოს ეკისრება ის როლი, რომ მსგავსი რამე იქნას აღმოფხვრილი და იმიტომაც აუცილებელია რომ ყველა პროდუქტს უნდა მიაქციოთ ყურადღება მის წარმომავლობასა და მის ასე ვთქვათ ეტიკეტს, რომელიც მასზეა გათავსებული. იქ ის წარმოებელი ვალდებულია ყველა ის ინფორმაცია განათავსოს, რაც შეეხება აღნიშნულ პროდუქტს. ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე პირადად ბევრი რჩევა მოვისმინეთ თქვენგან, ჩვენი მაყურებელის
დარწმუნებული ვარ, გაითვალისწინებს და ბევრ რჩევას მოისმენს. ჩვენ შემდეგ ჩარტვაში გავაგრძელებთ საუბარს ყველზე, რომელიც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, როგორ უნდა შევარჩიოთ და ასევე სხვა პროდუქტებზე. მანამდე ამ ინდის პროგნოზს წავიკითხავ, მეგობრებო, ასეთ მანამდე ხორ შევარჩიეთ. თქვენ მანამდე ხორ შეარჩიეთ. ასეთ საინტერესო ფონზე ბათუმში +15 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +15, ზუგდიდი +17, ხოლო ცაგერი +14 გრადუსი სითბო. ნესტიაში სინოპტიკოსები 8 გრადუსს გვირდებიან, ოზურგეთი +16, ამბროლაური +14, ახალციხე +13, ხოლო სამტრედიაში +15 გრადუსი სითბო. ქუთაისში +15 გრადუსს გვირდებიან სინოპტიკოსები, ხაშურში ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსამდე აიწევს, ბორჯომი +12, ბაკურიანი +8, გუდაური +8, ცხინვალი +14 გრადუსი სითბო. გორში +15, თელავში +16, რუსთავში +16, ხოლო ჩვენს დედაქალაქში თბილისში +15 გრადუსი სითბო. ასეთი ამინდი გველოდება მეგობრებო დღეს. მადლობა გიორგი, ბაზარს შენთან ერთად ჩვენ დაუბრუნდებით მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. დღეს პარასკევია და კვირის ბოლოს უკვე ტრადიციულად დილის გადაცემა გირჩევთ საკითხავ ლიტერატურას. რეკომენდაციებს დღეს გიორგი კეკელიძისგან მივიღებთ, რომელიც 3 წიგნი შეარჩია ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორმა, ერთად მოვისმინოთ. პირველი წიგნი, რომელზეც უნდა ვთქვა და რომელიც მგონია ქართული ყოფიერების კონსტიტუცია, ან ჩვენი უვიზო პასპორტი, ეს არის შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, წიგნი, რომელიც ძალიან ბევრ რამეს გვასწავლის, მათ შორის იმას, რასაც დღეს ძალიან ძნელად ვითვალისწინებთ ხოლმე. მაგალითად ის, რომ ღმერთმა მოგცა სამყარო უთვალავი ფერით და ჩვენ ძალიან გვიჭირს ხოლმე ამ ფერების შემჩნევა და გვირჩევნია რომ შავ-თეთრი იყოს, ან იმ ფერის იყოს, როგორიც ჩვენ ვართ. მაგალითად ის, რომ მათ შორის რაც არა გწადდეს, იგი ქმენ ნუზდევ წადილთან ნებასა, ანუ რაღაც თვალსაზრისით თავისუფლება, ანუ საკუთარი თავის დაუფლება და მეორე ადამიანის გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მათ შორის ისიც, რომ უცხოს ძებნა, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის ლოგიკის მიღმა იყოს, მისი გათავისება და შენად ქცევა, რასაც აკეთებს ავთანდილი ამ შემთხვევაში დარიელთან დაკავშირებით, არის ადამიანებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ ხშირად სრულიად გაუთვალისწინებელი. მეორე წიგნი, რომელიც უნდა აუცილებლად ვახსენო, ეს არის მარკ ტვენის ჰეკლბერი ფინის თავგადასავალი, ახლებური ოდისეა. რაღაც თვალსაზრისით იმ ტიპის ადამიანის დაბადება, რომელიც თავგადასავლებში ეძებს საკუთარ თავს, ანუ ადამიანს და ეს ძებნა ძალიან ისეთ საინტერესოდ არის წარმოჩენილი და გვაჩვენებს სწორედ იმას, რასაც ვკარნახობდა რუსთაველი, რომ სამყარო არის ძალიან მრავალფეროვანი და შენ ამ მრავალფეროვნებაში ერთი მხრივ საკუთარი თავი უნდა შეინარჩუნო, მაგრამ მეორე მხრივ უნდა შეამჩნიო, რომ არსებობს სხვა ადამიანის სიმართლეც და ეს სიმართლეც ამავდროულად არის ძალიან მნიშვნელოვანი და თანაბარ ზომადი. მესამე წიგნი, რომელიც უნდა ვახსენო, ეს არის მესამე წიგნი, რომელიც უნდა ვახსენო აუცილებლად, ეს არის სერვანტესის დონ კიხოტის თავგადასავალი წიგნი, რომელიც რეალურად გვარწმუნებს იმაში, რომ სამყარო არის ჩვენი წარმოდგენა მასზე და შესაბამისად ყველაფერი ისე იქნება, როგორადაც გამოვიგონებთ ან საკუთარ თავს დავარწმუნებთ. ამ თვალსაზრისით არის სწორედ ადამიანი ცხოველზე აღმატებული არსება იმ ბრალო მიზეზის გამო, რომ რეალურად დიახ, დონ კიხოტისთვის ქარის ცისქვილები არის ადამიანები, დევები, რომელთაც ის ებრძვის და ეს ასეც არის, რაც უნდა იფიქროს სხვამ და დულსინი არის ყველაზე ლამაზი ქალი, რაც არ უნდა სხვანაირად ფიქრობდეს მეორე ან მესამე ადამიანი. შესაბამისად, ამ თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დონ კიხოტი არის გასაღები იმისა, საერთოდ რა არის მხატვრული ლიტერატურა, რა არის ადამიანის ფანტაზია და რა არის აი ამ ფანტაზიის მოქცევა სიტყვაში. მადლობა გიორგი კეკელიძეს, ჩვენ წიგნებზე საუბარს გავაგრძელებთ უკვე საბავშვო წიგნებზე. დღეს ჩვენს ეთერში გამომცემლობა ზებრას განსაკუთრებულ წიგნებზე მოგიყვებით. ჯადოსნური წიგნები ასე უწოდებენ ამ გამოცემას. გარდა იმისა, რომ ენციკლოპედია ცხოველებზე განსხვავებულ ისტორიებს გვიყვება, შესაძლებელია ეს ცხოველები ჩვენს თვალწინ გაცოცხლდეს. როგორ ამას გამომცემლობა ზებრას ხელმძღვანელი მაკა კასრაძე და რედაქტორი მაია კობახიძე მოგიყვებიან. დილა მშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან განსაკუთრებული გამოცემა არის კაპიტანო მაკა. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველია საქართველოში, ხო, ასეთი გამოცემა, რომელიც 3 წიგნისაგან შედგება და მოდი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ეს წიგნი.
დილა მშვიდობის ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ მართალი ბრძანდებით, ეს არის ჯადოსნური წიგნები. ჯადოსნური წიგნი გადაიშლება ჩვენს ეთერში. რა გულისხმება ამ ჯადოსნურ წიგნებში, როგორც მივხვდით და ვნახეთ წარდგენაც, აქ არის საუბარი, როგორ შეიძლება თანამედროვე ტექნოლოგიები და წიგნი ერთმანეთს ისე დაკავშირო, რომ ეს იყოს სახალისოც და ჩართულობაც გაიზარდოს. შეგიძლიათ უფრო მეტი მოგუყვათ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიამოვნებით მოგიყვებით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ სწორედ ჩვენი გამომცემლობა უდებს საფუძველს იმას, რაც მომავალში გახდება ჩვენი ბავშვების ყოველდღიურობა. ამჯერად კი წიგნი, ჯადოსნური წიგნი, მე არ მომვიწყენ ამ სიტყვის ხმარებას, იმიტომ რომ ეს გამოცემა არის ბევრი მიზეზით განსაკუთრებული და ყველაზე მთავარი მაინც არის ის, რომ წიგნი არის დაკავშირებული თანამედროვე ტექნოლოგიასთან. უფრო კონკრეტულად არის დაკავშირებული აუგმენტურ რეალობასთან. ჩვენ ძალიან ხშირად გვეკითხებიან, არის თუ არა ეს ვირტუალური რეალობა, ვირტუალური გახლავთ ხელოვნური და ჩვენ შემთხვევაში ხელოვნურთან არა გვაქვს საქმე, საქმე გვაქვს ჩვენს გარემოსთან. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ჩვენს გარშემო, თქვენ ახლა ცოტა ხანში ნახავთ, ხედავთ კიდევ ეკრანზე, რომ პერსონაჟები, წიგნის პერსონაჟები გადმოდიან ჩვენს რეალობაში. კითხულობდე სახლში, შეიძლება კითხულობდე ბაღში. სადაც არ უნდა იყოს მშობელი და ბავშვი, სადაც გაეცნობიან ამ წიგნს, იყო ნებისმიერ რეალობაში პრინციპში გააცოცხლებენ ამ ცხოვრებას. შეიძლება გაცოცხლება, თუმცა მაინც ინტერნეტი არის საჭირო აი ამ ტექნოლოგიისთვის და თუ არის საშუალება ეს ინტერნეტი გქონდეს გარეთ, რა თქმა უნდა გარეთ შეიძლება ამ წიგნთან ერთად ძალიან სასიამოვნო მომენტების გატარება. აი თქვენ ხედავთ ეკრანზე, როგორ ცოცხლდებიან ჩვენი პერსონაჟები. და ტექსტიც მიყვება, ხო? პრინციპში იგივე პერსონაჟები გესაუბრებათ ამის თაობაზე. ტექსტთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ ენციკლოპედია არის დატვირთული ინფორმაციულად და ბავშვებისთვისაც და დიდებისთვისაც ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია არის უკვე ჩვენთვის კარგად ნაცნობი ცხოველების შესახებ. როდესაც აუგმენტური რეალობით ცოცხლდებიან ჩვენი ცხოველები და იქაური სამყარო, მათი ბუნებრივი გარემო, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რამდენიმე ღილაკის მეშვეობით ან დავუძახოთ ცხოველს და მასთან შევდივართ მასთან კომუნიკაციაში და ასევე არის ერთი ღილაკი, რომელიც ქვემოთ გვიჩენს ტექსტს და აი რო ამბობენ რაღაც ხაზებს შორის წაკითხვა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით შეგვიძლია აი რაღაცა ხაზებს შორის წავიკითხოთ განსხვავებული ინფორმაცია იმ ცხოველების შესახებ, რომელიც ამ ტექსტებზეც მოვყვებით, მაგრამ მანამდე მოდით ახლა ჩვენს ეთერში გავაცოცხლოთ, არ ვიცი, ვისვათ ლომი გაცოცხლებული ყავს ახლა აი უბრალოდ პლანშეტით შეგვიძლია აჩვენოთ ეს და უბრალოდ ძალიან დიდია და აი ნახეთ თუ არის აი ესე და იყოს ესე ხო არ ეტევა პრინციპში ჩვენი სტუდია არ იყო ლომს პრინციპში ისთვის შეგვიძლია რამე უფრო პატარა გავაცოცხლოთ ასე ვთქვათ გორილა ნამდვილად არ არის. ამისთვის საჭირო არის გქონდეთ ამ პლანშეტი, გქონდეთ ამ ტელეფონი, ნებისმიერი ხო ასეთი მოწყობილობით. არის ალბათ გაწერი აპლიკაცია უნდა გქონდეს ამ ჩვენს აპლიკაცია აქვს, ჩვენს Facebook გვერდზე არის ატვირთული ვიდეო, სადაც ჩვენ დეტალურად ვუხსნით მკითხველს, როგორ შეიძლება ამ აპლიკაციის გადმოწერა, როგორ შეიძლება შემდეგ მისი ეგრეთ წოდებული დაინსტალირება და სარგებლობა ამ აპლიკაციას. გაბატონო მაგამ. ჩვენს დროში მე ყველაზე ხშირად მახომ პრობლემა ბავშვთან მიმართებაში ძალიან დიდ კონკურენციას უწევს აი პლანშეტები, ტელეფონები, ლეპტოპები, წიგნებს. იმიტომ რომ თითქოს წიგნები უკვე ცოტა მოსაწყენი გახდა მათთვის. აი თქვენ როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე? რა იყო მთავარი მიზეზი? ნახეთ ქცევა ის რომ მაგალითად ჩვენ ვერ შევაჩერებთ ტექნოლოგიებს და გადაწყვეტეთ რომ ამ ფორმით ჩვენ ტექნოლოგიები გამოვიყენოთ იმისთვის რომ ბავშვები ისე წიგნებში დავაბრუნოთ? თქვენ ძალიან ამომწურავად დამიცვით შეკითხვა. იცით ეს ყველაფერი ხშირ შემთხვევაში რაღაც გადაწყვეტილების მიღება გამოწვეულია ხოლმე პირადი გამოცდილებით. აი ჩემი პირადი გამოცდილება ის არის რომ ჩემი ბიჭი არის 12 წლის, მე ვიცი როგორი ძალისხმევა არის საჭირო იმისთვის რომ მისი ყურადღება გადავიტანო აი ამ ელექტრონული მოწყობილობიდან უფრო ჩემთვის უფრო ფასეულ და ძვირფას ასე ვთქვათ აქტივობებზე და სწორედ ამან ყველაფერმა განაპირობა ის რომ როდესაც ესეთი შესაძლებლობა მოგვეცა ჩვენ გამოგვეცა ესეთი სრულად განსაკუთრებული ინოვაციური წიგნი რა თქმა უნდა მე ეს
შესაძლებლობა გამოვიყენე და ძალიან აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი ესე ვთქვათ, შერწყმა წიგნისა და თანამედროვე ტექნოლოგიების სწორედაც ალბათ დააბრუნებს ჩვენს შვილებს წიგნებისკენ, წიგნებთან და ეს იქნება, ასე ვთქვათ, ახალი ბიძგი იმისათვის, რომ ბავშვებმა შეიყვანონ კითხვა. წიგნებთან. ყველაფერი არის, რომ ერთი არის ენციკლოპედიიდან შეგვიძლია გავაცოცხლოთ ცხოველები, მაგრამ ჩვენვე გავაფერადებინოთ, ან ჩვენვე გავაფეროდოთ დამხმარე წიგნებში, რაც მოყვება და შემდეგ ისიც გავაცოცხლოთ, ხო? მოდი ესეც ვაჩვენოთ და კარგად მოვუყვეთ აი ამ შესახებ. აი ესეთი ორი დამხმარე წიგნი მოყვება ამ ძირითად გამოცემას. პრინციპში გაფერადებულია ახლა რო არ ვაფერადოთ, ხო? გაფერადებულია. იცით, ეს არის უფრო პატარა ასაკის ბავშვებისათვის, თქვათ, ამას თუ ჭირდება ბავშვმა წაიკითხოს და რაღაც, ეს 0-დან შეიძლება, ყველა ასაკისთვის არის მისაღები. მაგალითად, აი ამ წიგნში გარდა იმისა, რომ ფერია გაცოცხლდება, რომელსაც ბავშვი გააფერადებს, კიდე იდუმალი ხმა მოგვიყვება ამ ფერიების შესახებ ისტორია. შეიძლება ნახოთ კი ბატონო. ეს უნდა გამოჩნდეს ახლა ჯობია ჩვენ დავიჭიროთ ხო და აქედან უკვე თქვენ გააცოცხლოთ ჯობს. აი, უბრალოდ მივიტან. თან იწყებს ამოვიდეს. აი, გამოფრინდა. ამას რა თქმა უნდა აქვს ხმაც თუ შეიძლება რომ ერთი კითხვა მაქვს. ჩემმა შვილმა პლანეტების სისტემა ისწავლა YouTube-ზე სიმღერით. ამას ხედავდა, თან ესმოდა და მივხვდი რომ ძალიან მოკლე დროში მთელი პლანეტების სისტემა, ჩვენი მზის სისტემა ისწავლა. და ასეთი ტიპის ტექნოლოგიები ბავშვებს უფრო მეტად ეხმარება, რომ ინფორმაცია უფრო ადვილად აღიქვან და დაიმახსოვრონ და ისწავლონ? რა თქმა უნდა. ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ ამ შემთხვევაში ტექნოლოგიები და ასეთი მსგავსი მოწყობილობები დაგვეხმაროს კიდევ უფრო დავაინტერესოთ ბავშვები. როცა ხედავ, თან გესმის და თან კითხულობ, ვიზუალიზაცია იმ ყველაფრის, რასაც ჩვენ ან ვუყვებით, ან და რაც ყოველთვის თავარია, მხოლოდ ეს გაკვირვება კი არ იქნება, ანუ ძალიან შემეცნებითი არის ეს გამოცემა, ხო? ისეთ ამბებსაც გაიგებენ, რაც პრინციპში შეიძლება მანამდე არ იცოდნენ. ძალიან კარგი სახელი მოუფიქრე, ნამდვილად ჯადოსნური წიგნები. მე არა, თავად მოუფიქრეს გამოცემაში პრინციპი, გამოცემლებმა. მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს წიგნი გარდა იმისა, რომ არის დაკავშირებული თანამედროვე ტექნოლოგიებთან, არის არაჩვეულებრივად დასურათებული ეს თანამედროვე დიზაინი, მე გულისხმობ თანამედროვე დიზაინი არის შერწყმა ფოტოს და ნახატების ყველაფერი ეს არის აღსანიშნავი და გარდა ამისა წიგნი თვითონ არის ძალიან მაღალი პოლიგრაფიული დონის და ბოლოს აი მე და მაის გვინდა ორი ცოტა დროქჩება და შეიძლება ორი მაგალითი მოვიყვანეთ როგორი საინტერესო ამბებია მოყოლილი აი მაგალითად ვარხვი რომლის ნისკარტშიც ეტევა 3 ქვაბი თევზი წარმოგიდგენთ რა ხელა ხო მოკლედ ხო ისეთი ფაქტები არის რომ პრინციპში უნიკალურია და განსხვავებული მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა შვილებმა იცოდნენ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები მადლობა რომ გაგვაცანით ესეთი კარგი გამოცემა და მადლობა რომ ბავშვებისთვის დიდი მადლობა სტუმრებისთვის და წარმოებას გესურვებთ დაკავშირებით ჩვენ კი გავაგრძელებთ შეგახსენებთ თაკონოზაძე დილიდან სტუმრობს პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელს ისიპარი ამ ჩართვაში ხატია შემოგესთან ერთად ის სხვადასხვა brand-ის სიახლეებზე მოგვიყვება დილა მშვიდობისა თაკო მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა ისო მოგესალმებით განსხვავება კარგია და როგორც დაგვიდეთ ვისაუბრებთ კი ნამდვილად გათენდა ჩვენც უფრო ენერგიაზე და მოგვიყვებით იმ სიახლეებზე კი ნამდვილად მოგიკითხა ეკამ პირადად ხატია ეგ ხასიათზეა და კარგად გამოიყურება რაც თავარია ძალიან მომენატრა ეკა და ეხლა შაბათ-კვირას დაისვენებს და აქ პირდაპირ ეთერშივე გეპატიჟები ყავაზე აუცილებლად ბევრი სიამოვნებით მადლობა ხატია სიამოვნებით გეწევა ჩვენ როგორც დაგვიდით გავაგრძელებთ სიახლეებზე საუბარს და მოდი დავიწყოთ ამ ახალი ესე იგი აქციებზე უკვე ვისაუბრეთ თავბრუდ ამხრევ აქციებზე რაც აქვს ისიპარის გათენდა დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ ყოველს ვინც ეხლა შემოგვიერთდა და ნუ ის სიახლეებიც ყოველს აინტერესებს რა თქმა უნდა რაც შეიძლება რომ ახალ წელს შეიძინოს საკუთარი თავიც და ირგვლივ მყოფი ადამიანებიც გაანებივრონ მინდა პირველ რიგში გაგაცნოთ ძალიან ცნობილი ამერიკული ბრენდი კოუჩი რომლის ჩანთებიც და ფეხსაცმელებიც და კეტებიც რომელიც ძალიან მოდაშია ეხლა მსოფლიოში ძალიან მოდური
ისტორია და მისი ტყავი და წარმოება ძალიან ძვირფასია და ქოუჩმა გადაწყვიტა რომ სუნამოებიც უნდა გამოსცეს და არაჩვეულებრივი არომატები აქვს, არაჩვეულებრივი შეფუთვით, ისეთი ლამაზი გოგონური ყვავილებით და ხედავთ, ეს მამაკაცებისთვის არის განკუთვნილი ძალიან ლამაზი შეფუთვით. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ახალი ბრენდი მობუსინი, რომელიც სისიპარისში რომელმაც სულ რამოდენიმე ხანია შემოაბიჯა და გვაქვს ძალიან საინტერესო სუნამოები როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. არ შემიძლია გვერდია უარო ამ არაჩვეულებრივ სიახლეს ისეთი ბრენდისგან, როგორც გახავთ დოლჩე გაბანა და king მამაკაცებისთვის, ესეთი ფანტასტიკური თავსახურით და ფანტასტიკური შეფუთვით, არაჩვეულებრივი სარეკლამო სახით, რომელზეც გოგოები გიждდებიან სხვათა შორის. მინდა გითხრათ, ასევე ელისაბის როიალი, პარფიუმის როიალი, რომელიც გახლავთ, ელისაბი იცით რომ გოგონების და ქალბატონების საყვარელი არომატია და კიდევ ერთი ფანტასტიკური არომატით გაგვანებივრა მან. ზადიკენ უოლტერის Girls Can Do Anything-ის ღირსეული გაგრძელება Girls Can Say Anything და რა თქმა უნდა მე მგონი ქალბატონებს ისედაც გვიყვარს საუბარი და თან გვაქვს უფლება რომ ყველაფერზე ვისაუბროთ თუ ვართ კომპეტენტურები. ასევე მინდა ძალიან საინტერესო უკვე ისეთი ძალიან ახალი არ არის ხა რო გითხრათ რომ რამოდენიმე დღეს გამოცემულია, მაგრამ ძალიან მოთხოვნადი არომატი Montblanc-ის Explorer-ი, რომელსაც ფანტასტიკური არომატი აქვს და ნუ Montblanc-ის აქსესუარები ეს მამაკაცისთვის ფანტასტიკური საჩუქარია და ასევე სუნამოც, რომელიც ერთ-ერთი ბესტსელერი გახლავთ სხვათა შორის და მე მაყურებელმაც შეიგრძნოს აუცილებლად გავაპყურებ ამ არომატს და გაგრძნობინებთ. მინდა ასევე ძალიან საინტერესო სიახლეზე გესაუბროთ, რომ ისიპარი გაფართოვდა და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მაღაზია გაიხსნა, ეს გახლავთ საბურთალოზე City Mall-ში და მივესალმები და საბურთალოელებს ჩემი ჩათვლით გილოცავთ City Mall-ის გახსნას, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ტერიტორიულად და თან საბურთალოზე ძალიან მიხარია და ასევე მაბედნიერებს რომ საბურთალოზე უკვე გახლავთ მეხუთე მაღაზია ისიპარის, იმიტომ რომ ორი პეკინის ქუჩაზე, ორი ვაჟა-ფშაველას და კიდევ ერთ City Mall-ს დაამშვენებს ისიპარი და უკვე ამშვენებს დღეიდან გახსნილია და ხვალ ანუ შაბათს 21 დეკემბერს გვაქვს შანელის დღეც, ანუ შანელით ამ არაჩვეულებრივი ბრენდით ვარ შესული City Mall-ში, ანუ ისიპარი და მთელი დღის განმავლობაში მომხმარებლებს ექნებათ საშუალება რომ ბევრი საჩუქარი მიიღონ, შენაძენიც გააკეთონ და ასევე სიურპრიზებიც დახვდებათ და ნუ ის ყველა აქცია, რომელზეც მე გესაუბრეთ პირველ ჩართვაში, რა თქმა უნდა, ვრცელდება იმ მაღაზიაშიც, ასე რომ მოსალოცად გვაქვს საქმე და ნუ რა თქმა უნდა, ბრენდი, რომელიც ყველა ქალბატონის საოცნებო ბრენდია, არაჩვეულებრივი დეკორატიული კოსმეტიკით, კანისმული საშუალებებით და ნუ რა თქმა უნდა, როგორც მერლინ მონრო იყო და ძილის წინ რამოდენიმე წვეთი პარფიუმი და ისიც შანელი ნომერი 5. ასე რომ ძალიან საინტერესო ახალი წლები გველოდება, ძალიან დატვირთული დეკემბერი გვაქვს, ასევე იანვარიც, იმიტომ რომ აქციები არ მთავრდება დეკემბერში და ტრადიციას არ ვღალატობთ, როგორც ყოველ წელს, 1 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით იქნება ის ყველაფერი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ჩართვაში. შემდეგ დავალოდებით 25 იანვარს, გამოვავლენ სუპერპრიზებს და სუპერპრიზებამდე ძალიან ბევრი ღმრიან ადამიანს, რომელიც გახდება გამარჯვებული იმ სახალხო მაგიურ გათამაშებაში, რომელიც მიმდინარეობს ისიპარისში. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ისიპარის ძალიან საინტერესო ახალ წელს პირდება თავის მომხმარებელს და ალბათ წარმატებებს უსურვებ მათ, ვინც აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას მაგიურ გათამაშებაში, იღბალს უსურვებ მათ და მე დაგემშვიდობებით ხატიასთან ერთად და გისურვებ წარმატებულ და სურნელოვან დღეს და მთელს შაბათ-კვირას. გამარჯვებას და მოგების შანსი ორ მაგია ჩვენთან, ასე რომ მოგაუშვებთ ამ შანსს. ამით არ უნდა გავუშვოთ შანსი ხელიდან ახალი წლის წინ კარგია ხო რომ ბევრი საჩუქარი მივიღოთ. მადლობა დიდი თაკო შენ და ხატიასაც რა თქმა უნდა დავემშვიდობებით. ჩვენ კი გავაგრძელებთ მნიშვნელოვანი დღე იყო გუშინ ვარსკვლავური ომების საინტერესო პრეზენტაცია იყო. გაინტერესებთ რა ბედი ეწია ყველაზე ცნობილ ოჯახს გალაქტიკაში. ვარსკვლავური ომების საგის ფინალური ეპიზოდის პრემიერა გაიმართა როგორც გითხარით 19 დეკემბერს და როგორც შეხვდნენ ფანები Skywalker-ის აღზევებას და რა მოლოდინები ჰქონდათ მათ. სოფლიოს მნიშვნელოვანი კინომოვლინის ქართული პრემიების შესახებ ელინე ხაჭაპურიძე მოგვიყვება. ის
თუ რა მოხდა დიდი ხნის წინ ჩვენგან შორს არსებულ გალაქტიკაში ქართველმა მაყურებელმა 19 დეკემბერს იხილა. მსოფლიო ფენომენის ვარსკვლავური ომების მესამე ტრილოგიის ბოლო ეპიზოდის პრემიერა მსოფლიოს პარალელურად საქართველოშიც განსაკუთრებულად აღნიშნეს. მთელი დღის განმავლობაში კინოთეატრების დარბაზებთან ნახავდით ვარსკვლავური ომების ნახატებიან მაისურებში ჩაცმულ ადამიანებს, ფრენჩაიზის ფანებისთვის ნაცნობი ლაზერული ხმლებითა და საყვარელი პერსონაჟების ნიღბებით. ნიკი უკვე 6 წელია ვარსკვლავური ომების გულანთებული გულშემატკივარია. მისი საყვარელი პერსონაჟი დართ ვეიდერია. ამ შემოქმედების ყურება დავიწყეთ ძალიან ბევრი წლის წინ და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი შემოქმედებაა. დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მოლოდინებით არ ვარ, იმიტომ რომ ცოტა დასპოილერებული ვარ და დაახლოებით ვიცი საერთოდ სწავა სცენარი, მაგრამ ზოგადად მოლოდინი მაქვს დიდი, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ფილმია და რავი, ეს არის შემოქმედება, რომელიც თაობებს აერთიანებს და ძალიან ბევრი წელი კიდევ გაერთიანებს. Skywalker-ების აღზევება მესამე, იგივე გაგრძელების ტრილოგიის ფინალური ფილმია. ტრილოგიის პირველი სურათი ძალის გამოღვიძება ამერიკის შეერთებულ შტატებში 2015 წელს გამოვიდა. 2 წელიწადში მას მეორე ფილმი უკანასკნელი ჯედაი მოჰყვა. Skywalker-ების აღზევების მიმართ განსაკუთრებულად დიდი მოლოდინი არსებობს. ტრილოგიის პირველი 2 ფილმისგან ორად გაყოფილი ფანდომის გაერთიანების მისია სწორედ ფინალურ ეპიზოდს დააკისრეს. განსაკუთრებით გამოვყოფდი მერვე ეპიზოდს, რომელშიც რეჟისორმა ძალიან ბევრი სიახლე შემოგთავაზა. ამის გამო ბევრმა ფანმა ეს არ მიიღო და დიდი განხეთქილება მოხდა ფანებს შორის და ახლა უკვე მეცხრეში ველოდებით, რომ ეს ფანები, მოყვარულები და მოძულეები იმედია ისევ გავერთიანდებით და ერთიან ძალად შევიყვებით. ვარსკვლავური ომების მე-9 ეპიზოდის ჩვენების დროს ფილმის მაყურებლები ხშირად უკრავდნენ ტარს. დარბაზში ხშირად ისმოდა მოწონების გამომხატველი შეძახილებიც. ფილმის ჩვენების დასრულების შემდეგ სურათით უკმაყოფილო ადამიანის ნახვა შეუძლებელი იყო. მართლაც შთამბეჭდავი აღმოჩნდა ეს ფილმი და რაც თავად საუკეთესო ეფექტებია და სამ განზომილებიან ფილმებს შორის ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო აღმოჩნდა. ძალიან ვისიამოვნებს, ვერც კი ვიგზენი დროის გავიდა. ესეთი მრავალფეროვანი და ესეთი საინტერესო ჩემთვის პირადად სხვა სამყარო არ არის. იმიტომ რომ გაერთიანებული არის ადამიანების სხვადასხვა რასები, არა მხოლოდ ადამიანები და სუფევს რაღაცა ერთიანობა, ესე ვთქვათ და გარკვეულწილად უნდა იმას ასახავს, რომ გვეუბნება, რომ ყველანაირი არსება და ყველანაირი ადამიანი და ასევე არსებაც უნდა გვიყვარდეს. მე მგონია, რომ ამ ბოლო ტრილოგიის მთავარი დანიშნულება იყო ის, რომ სამყაროში უნდა იყოს ბალანსი, არ არის ყველაფერი თეთრი და შავი და ყველას აქვს შანსი გამოსწორების და შეიძლება პირიქითაც მოხდეს და ეგ ყველაფერი გვანახეს და ის ბალანსი, რასაც ველოდებოდით, ეს ბალანსი მოგვცეს ფილმის ბოლოს. ვარსკვლავური ომების საგა კინოინდუსტრიის უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. საგის პირველი ფილმი 1977 წლის 25 მაისს გამოჩნდა და პოპ-კულტურის ახალი ფენომენი შეიქმნა. ფრენჩაიზის ავტორი ჯორჯ ლუკასია. თუმცა პროექტს როგორც რეჟისორი 2005 წელს გამოეთიშა. ბოლო ტრილოგია რეჟისორმა ჯეი აბრამსმა გადაიღო. ფრენჩაიზმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ჰოლივუდური ფილმების სტილზე. ვარსკვლავური ომების გამოსვლამდე სპეცეფექტებს დიდი მნიშვნელობა არ ენიჭებოდათ, მაგრამ მისი გამოსვლის შემდეგ ჰოლივუდში სპეცეფექტების ბუმი გაჩნდა. კინოსტუდიებმა ყველაზე დიდი ფინანსური რესურსის ჩადება ვიზუალურ ეფექტებში დაიწყეს. სერიებმა დიდი გავლენა იქონიეს ამერიკულ პოპ-კულტურაზე. სასაუბრო ენაში დამკვიდრდა ფრაზები ფილმებიდან, გაჩნდა ახალი სლენგი და სტილი. ტრამპის იმპიჩმენტზე უფრო ცხელი თემა არის ვარსკვლავური ომების ახალი ეპიზოდის გამოსვლა. ეს არ არის მხოლოდ ახალი ეპიზოდი, არამედ ეს არის მთელი ტრილოგიის და მთელი საგის დასასრული. მე-9 ფილმია, ამით მთავრდება Skywalker-ების ოჯახის ამბავი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ფილმი იქნება ერთ-ერთი ნომერ პირველი ჰიტი, შემოიტანს რაც შეიძლება ბევრ ფულს, იმიტომ რომ დისნიმ კიდევ უფრო მეტი სატელევიზიო შოუ ან ფილმი გადაიღოს ამ თემაზე, ანიმაციური სერიალები და ასე შემდეგ. მესამე ტრილოგიით Skywalker-ების ამბავი საბოლოოდ დასრულდა. ვარსკვლავური ომების ფანებს ჯერათ, რომ ესტაფეტა ახალ თაობას გადაეცემა. ამას გარდაც ნელა წარმოსადგენია, რომ კომპანია დისნი, რომელმაც ვარსკვლავურ ომებზე უფლება 2012 წელს შეიძინა, ათეულობით მილიარდის მოგებაზე უარს იტყვის.
მოკლედ, ასეთი ამბავი იყო, პრინციპში ალბათ არ მოაკლდება რაღაც დღეების მანძილზე ვარსკვლავურ ომებს. ძალიან ბევრს უყვარს და ძალიან ბევრი ელოდებოდა სწორედ ამ კი, მართლა განსაკუთრებული ფილმია, ისეთია, რომ ხო, ბევრი ადამიანს აერთიანებს თავისი ირგვლივ და ხო, მაგრამ ეს დასრულება არ ვიცი, ალბათ ბევრისთვის ძალიან ისეთი იყო, ბოლო ეპიზოდი რადგანაც იყო მათი გულშემატკივარი, მისი გულშემატკივრისთვის ალბათ არ იყო ესეთი. რაღაცა გამოჩნდება. ვიცი, ნახოთ. მოკლედ, გადაცემის მიწურულს გადავინაცვლოთ კიდევ ერთხელ გიორგი ცხადაძესთან, რა უნდა გავითვალისწინოთ, სანამ საახალწლოდ პროდუქტის შესაძენად მივმართავთ ბაზარს და როგორ ვიზრუნოთ იმაზე, რომ ხო, პროდუქცია, რასაც შევიძეთ, პროდუქტი, რასაც შევიძენთ, იყოს ჯანსაღი, ჯანმრთელი და არ იყოს აზიანო ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ პროდუქტზე ყველაზე აპირებს საუბარს ხარ. როგორც დაგვირდა გიორგი ყველაზე ისაუბრებს ამ ჩართვაში. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ, მეგობრებო, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ესე იგი, ვარსკვლავურ ომებზე იყო საუბარი და არ შემიძლია ამ თემას არ გამოეხმაურო, იმიტომ რომ მეც ძალიან მიყვარდა ვარსკვლავური ომები. ბოლო ეპიზოდი ვნახე სხვათა შორის და აი ახალ ეპიზოდს ველოდები, როგორი იქნება. თუმცა მანამდე ბაზრიდან, ესე იგი, ბაზარს რაც შეეხება, მე მივხვდი, რომ სხვანაირი ხიბლი აქვს საერთოდ ბაზარში პროდუქციის შერჩევას, იმიტომ რომ ეს ერთგვარი რიტუალია, იმიტომ რომ მიდიხარ ადამიანებს ესაუბრები, რაღაც ეს არის, რა ქვია, თავისი რიტუალი აქვს. მარკეტში ვყიდულობ ხოლმე ძირითადად მეც და ჰიპერმარკეტებში საკვებს, თუმცა დამიჯერეთ, რომ ბაზარში, როცა საახალწლოდ ემზადებით, მით უმეტეს უფრო რაღაც ხალისიანია აქაურობა და სიცოცხლე არის, სიცოცხლე სუფევს. ასეთ ხილს ხედავთ, ხილი არაჩვეულებრივია ყოველთვის, თუმცა ახალი წლისთვის განსაკუთრებით ყიდულობენ ხოლმე ხილს, ხედავთ ესე ვთქვათ, ნიგოზ არის მანდარინი, რომელიც ალბათ ეს არ არის ქართული მანდარინი, თუმცა ძალიან ბევრია ბაზარში და ხშირად გვხვდება ხოლმე ქართული პროდუქტები და გლეხებიც ხშირად ვაჭრობენ ხოლმე და ასე რომ მე ყოველთვის როცა ბაზარში ვარ, საქართველოში მოყვანილ პროდუქტებს ვანიჭებ ხოლმე უპირატესობას. როგორც დაგპირდით და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყველზე ვისაუბრებთ ამ ჩართვაში. როგორ უნდა ავარჩიოთ ყველი, ჩვენი მიხეილ სოხაძე გვესაუბრება ამ თემასთან დაკავშირებით. ესე იგი, ბატონო მიხეილ, ხორცზე ვისაუბრეთ. არანაკლებ მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ჩემთვის მაგალითად ცოტა რთული ასარჩევია ხოლმე ყველი და როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ჯანმრთელი და ჯანსაღი პროდუქტი ვიყიდოთ. რა უნდა გავითვალისწინოთ პირველი, როცა ყველის ყიდვას გადავწყვეტთ? ნუ რა თქმა უნდა, ყველი არის ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტი, ასე ვთქვათ, სუფრის, არა მხოლოდ ატრიბუტი, არამედ მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი სუფრისთვის, არა მხოლოდ კერძებში, არამედ ჯანმრთელობისთვისაც. ის საკმაოდ სასარგებლოა, როგორც ყველი, ასევე სხვა რძის პროდუქტები და შესაბამისად ყურადღება, რა თქმა უნდა, არც ამ დროს არ უნდა მოვადუნოთ, როდესაც უყელს ყიდულობთ, იმიტომ რომ არსებობს დაავადებები, რომლებიც შეიძლება სწორედ ყველისგან დაგვიმართოს სამწუხაროდ, აი მაგალითად როგორც ბრუცელოზი, ესეთი ცნობილი. ამიტომ ისევ გავმეორდები, რა თქმა უნდა, უდიდესი მნიშვნელობა აქვს თუ საიდან და როგორ მივიღეთ ეს ყველი, ანუ როგორ არის მოვლილი პირუტყვი, შემდეგ როგორ დამზადდა და აი მაგალითად ყველაზე დიდი პრობლემა ოჯახში დამზადებული რძისგან ყველის არის სწორედ ის ჰიგიენური პირობები, რომლებიც ზოგჯერ სამწუხაროდ ბებიები ვერ იცავენ. თუმცა თვითონ ყველი რა თქმა უნდა გემრიელი და კარგია. ამიტომ რა თქმა უნდა აქ ახალი რეგულაცია შემოდის მომავალი წლიდან და უკვე ყველა ის ადამიანი რომელიც აწარმოებს ყველს და შემდეგ გასაყიდად გააქვს უკვე ნუ რაღაცა კუთხით მაინც შემოწმდება სახელმწიფოს მხრიდან რომ მოხდეს როგორც მინიმუმ მათი გაკონტროლება იმ კუთხით რომ რა თქმა უნდა მიიღონ ჯანმრთელი პროდუქტი. მოდი დავათვალიეროთ ყველები და ყველის სახეობები. აქ მე ვხედავ ქარხნის ყველს, ასევე არის შემოტანილი ყველი, ჰოლანდიური ყველს ვხედავ, იმერული ყველი, სულგუნი, შებოლილი სულგუნი. რომელია ყველაზე ისეთი უსაფრთხო და ყველაზე მარტივად რომ ვიყიდით, ასე ვთქვათ. მოდით იცი რა ვთქვათ. პირველ რიგში, ნუ აქაც როგორც ხედავთ, ყველა ნებისმიერი მათგანი რამოდენიმეს გამოკლებით არის შეფუთული, არის დაცული, ასე ვთქვათ, ეს ზუსტად ის პირობებია, რაც უნდა იყოს. ეხლა აქ თერმომეტრი არ არის სასურველი კი არ, ეხლა იქითამაცივარში აქვთ მაგალითად, მაგრამ საქმე იმაში, რომ დაცულობაზე თუ საუბრობთ, ყველა დაცული იყოს, რა თქმა უნდა, რაც იყიდება. რა ტემპერატურაზე უნდა შევინახოთ ყველი? საერთოდ ტემპერატურა ეს იგივე არის, რაც ხორცის შემთხვევაში ვთქვი, შეიძლება ოდნავ მეტი, თუმცა ბაქტერიებისთვის მნიშვნელობა არ აქვს, ეს ყველია თუ ხორცი, მათთვის ბრწყინვალე გარემო არის, როდესაც 5 გრადუსს უკვე სცილდება. ამიტომ იგივე ტემპერატურა უნდა იყოს, ეს არის სადღაც 4-6 გრადუსი მაქსიმუმ. საუკეთესო პირობები სწორედ ეს არის. ბატონო მიხეილ, სანამ ყველებზე ვაგრძელებთ საუბარს, მე გამახსენდა წეგან ვიყავით ხორც
ხორცზე და ხორცის პროდუქტებზე საუბრობდით. საკმაოდ გავრცელებული ისეთი მოსაზრება არის, მე მაგალითად ხშირად შევხვდი ინტერნეტში, სანამ ხორცს, ანუ ხორცს როცა სახლში მივიტანთ, ხორცს არ ჭირდებაო გარეცხვაო და პირდაპირ შეგვიძლია მოხარშოთო, ან პირდაპირ შეიძლება შევწვათო. ესეთი გავრცელებული მოსაზრება არის. რამდენად სწორი არის ეს და უნდა გავრეცხოთ თუ არა ხორცი მანამ სანამ მოვამზადოთ. რა თქმა უნდა გავრეცხოთ. იცით რა არის? ეხლა საუბარი გვაქვს იმაზე, რომ შეიძლება სადღაც გავრეცხოთ და ეს რაღაც თუ სადმე რაღაც კერა არის, სადღაც გადანაწილდეს, მაგრამ საერთოდ გამდინარე წყალში გარეცხვა, რა თქმა უნდა, ეს ერთ მნიშვნელოვნად კარგია. არ უნდა გარეცხო მაგალითად ქამასოკო, იმიტომ რომ ქამასოკო უნდა გაბცქონა. ის იწოვს გარეცხვის შემთხვევაში და საგემოვნოთ ისევები უარესდებათ, თორე ხორცი, რა თქმა უნდა, ერთ მნიშვნელოვნად უნდა გაირეცხოს. რაც შეეხება ყველს, ეხლა იმაზე თქვით თქვენ მის ასე ვთქვათ უვნებლობაზე. ნუ სულგუნი ისეთი ყველია, რომელიც ორმაგად მზადდება, ასე ვთქვათ, შემდეგ გარკვეულ გადაზელვამით ეს და მასში ასე ვთქვათ უფრო ნაკლებ სავარაუდო არის რაღაც პრობლემა იყოს. თუმცა ქარხნურად დამზადებული ყველი გადის აბსოლუტურად ყველა იმ პროცედურას, განსაკუთრებით პასტერიზაციას, ეს იმ გრადუსი აყავთ მომზადებლებს, რომ იქ ბაქტერიის და რაიმე სახის დამბიძურების არსებობა ნაკლებ სავარაუდოა. ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ და ასე საინტერესოდ გვესაუბრეთ პროდუქტებზე. ესე იგი, მე განსაკუთრებით ძალიან მიყვარს ეს ახალ გადაზელილი სულგუნი, რაღაც ისე სამეგრელოში განსაკუთრებით ისე ამზადებენ ხოლმე, როცა წვენი აქვს და მთელი ამბავი. მოკლედ, მოვემზადოთ მეგობრებო, შევიარაღდეთ საახალწლოდ და საახალწლო სუფრა დავტვირთოთ და ესე ვთქვათ, გავამრავალფეროვნოთ სხვადასხვა პროდუქტებით და აუცილებელი პირობაა, რომ ჯანმრთელი და ჯანსაღი პროდუქტები იყოს და ჩვენთან ერთად იმედია დაგეხმარეთ ოდნავ მაინც, რომ უფრო სწორად შევარჩიოთ პროდუქტები. ამინდის პროგნოზ გიაბობთ, ჩვენს დედაქალაქში ოდნავ ქარია, მინდა გითხრათ, თუმცა მზე ნარჩუნდება ღრუბლებში, ხოლო ბათუმში +15 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში აირის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +15, ზუგდიდი +17, ხოლო ცაგერი +14 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 8 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთი +16, ამბოროლაური +14, ახალციხე +13, ხოლო სამტრედიაში +15 გრადუსი სითბო. ქუთაისში სინოპტიკოსები 15 გრადუსს გვპირდებიან, ხაშურში კი აირის ტემპერატურა 15 გრადუსამდე აიწევს. ბორჯომი +12, ბაკურიანი +8, გუდაური +8 გრადუსი სითბო. ცხინვალში +14, გორში +15, თელავში +16, რუსთავშიც 16 გრადუსი, ხოლო ჩვენს დედაქალაქში თბილისში 15 გრადუსი სითბო. ესე იგი, მე პირზე გესაუბრებით ყოველ დილით. მადლობა გეუბნებით უკვე ორშაბათს დილით მაყურებელთან ერთად. გიორგი, კარგად დაისვენე ამ უქმეებზე. დილის გადაცემა პრინციპში ამით დასრულებულია. ყველას პოზიტიურ დღეს გისურვებთ, კარგ დასვენებას. ორშაბათს 8:30-დან ვიქნებით თქვენთან ერთად. წინ კი 10 საათზე ფორმულა ნიუსი გელოდება ცალმე ნინუასთან ერთად. სასიამოვნო უქმეებს გესურვებთ. ნახვამდის.